თამებით გარკვეული ესეთი ასოციაციური თემატური გაგრძელებაც არის წინა ჩვენი საუბრის, სადაც მიხეილ ბულგაკოვის ოსელსა და მარგარეტაზე საუბრობდით. Ну, ახლა მივდივართ ევროპული ლიტერატურის ერთ-ერთი ცენტრალური ტექსტი. Da, Johann Wolfgang Goethe, ნამდვილად არის ის ავტორი, რომელმაც გერმანული ლიტერატურა გახადა საზოგადო ევროპული ლიტერატურად აქცია. Რა თქმა უნდა, შილერი, ლესინგიც უნდა დავასახელოთ, მაგრამ Goethe-ნამდვილად არის ის ფიგურა, რომელიც დღეს განიხილება უკვე კარგახანია, როგორც ისეთ სახელთა რიგში, როგორებიც არის ევროპული ლიტერატურისთვის დანტე, სერვანტესი, შექსპირი და აი აქ. Და რა თქმა უნდა, მისი ოპუს მაგნუმ, ანუ მთავარი ნაწარმოები, ფაუსტი, რომელსაც ის წერდა მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში, დაწყებული ადრეული, რასაც ურ-ფაუსტს, ანუ პროტო-ფაუსტს, ანუ პირველად ფაუსტს უწოდებენ, ეს სადღაც ახალგაზრდობაში, გოეთე დაიბადა 59-ში, 1749-ში და გარდაიცვალა 1822-ში, ანუ საკმაოდ დიდი ცხოვრების განმავლობაში, და ფაქტობრივად სადღაც ერთ 60 წლის განმავლობაში წერდა მეტნაკლები ინტენსივობით ფაუსტს. Ამავე დროს იყო ძალიან ნაყოფიერი ავტორი და ძალიან სხვადასხვა სფეროებში, ესე იგი გარკვეული აზრით ეს იყო ნამდვილად რენესანსული ადამიანი, რომელიც არამხოლოდ დიდი მწერალია, არამედ ამავე დროს არის მეცნიერებაში ძალიან სერიოზული სიტყვა თქვა, მეცნიერების ისტორიაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ფიგურა. Მას აქვს დაწერილი ტრაქტატები ფერის შესახებ და მცენარეთა მორფოლოგია, ანუ ბიოლოგიის ისტორიაში და ფიზიკის ისტორიაში თავისი სიტყვა თქვა. Ანუ საკმაოდ იშვიათი მოვლენაა, რაც აქეთ მოვდივართ, ეს რენესანსული ტიპის ადამიანები, როგორც ვალაპარაკობთ ლეონარდოზე მაგალითად, ხო, და ჰუმანისტებზე, რომლებიც აი სხვადასხვა სფეროში, სრულიად განსხვავებულ სფეროებში, როგორც არის ერთი მხრივ ხელოვნება, ლიტერატურა, მეორე მხრივ მეცნიერება, თანაბარად ესე მუშაობდნენ, აი ერთ-ერთი ბოლო არის გოეთი. Და ამავე დროს ისიც უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ გერმანული ნაციონალური ლიტერატურული კანონისთვის გოეთი არის ცენტრალური ფიგურა, ის ვერ იყო კარგი გერმანელი, ესე რომ ვთქვათ, და თვითონაც ამას არაერთხელ უსვამდა ხაზს. მაგალითად, დავიწყოთ იქიდან, რომ აი ამ დაპირისპირებებში, რაც დაკავშირებულია ნაპოლეონისეულ ომებთან, ნაპოლეონის მხარეზე იყო და ვატერლოო რო წააგო, ძალიან გული დაწყდა და მისი ესეთი იყო მდივანი ეკერმანი, რომელმაც შემოგვინახა გოეთეს ნასაურები, ძალიან საინტერესო წიგნია და იქ ამბობს, რომ აი ცუდი არის, რომ პატარებიო დიდს მოერივნენო. Ანუ რასაც ქვია გერმანული ნაციონალიზმი, გოეთესთვის საკმაოდ უცხო იყო გერმანული ნაციონალიზმი, ცოტა გვიან იწყება, შემდეგი თაობის, აი ჰეგელის თაობის ფილოსოფოსებში და ლიტერატორებში. თვითონ გოეთე იყო, რასაც დღეს შეიძლება ესე ეს თავგარი სიტყვა არ არის, აი და იყო ევროპელი კოსმოპოლიტი. Და არა მხოლოდ ეს თავის ესეთ კრებულში, რომელსაც ქვია აღმოსავლური დასავლური დივანი, გასცდა ევროპულ ტრადიციას და ძალიან ესეთი დიდი ყურადღებით და ძალიან ესე სიღრმისეულად, რამდენადაც ენები არის, ცოტა აღმოსავლური, მაგრამ აი თარგმანებიდან გამომდინარე კითხულობდა და ძალიან აფასებდა სპარსულ და არაბულ ლიტერატურებს, განსაკუთრებით სპარს პოეტებს, მათი გარკვეული მიბაძვით შექმნა ეს აღმოსავლური დასავლური დივანი და არ კიდე ჩანაწერები ამ დივანთან დაკავშირებული, სადაც ძალიან ღრმა და საინტერესო ჩანაწერები, ანუ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გარკვეული ენობრივი ბარიერი იყო, ბევრად უფრო ღრმად გრძნობდა ამ აღმოსავლურ ლიტერატურებს, ვინემ ზოგიერთი სპეციალისტი. ძალიან საინტერესოა მისი ეს ჩანაწერები, სადაც პირველად
ხარტაზე დისკურსში არის გამოყენებული გოთა პირველია ან ერთ-ერთი პირველია მაგრამ როგორც ჩანს მაინც პირველია ვინც იყენებს ეგეთ ტერმინს ველხ ლიტერატურა სოფლიო ლიტერატურა ანუ თავისი შინაგანი თვისებებით ის იყო სოფლიო ადამიანი ფაუსტი ნუ პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ ადამიანი რომელმაც ეშმაკს მიიღდა სული ეს ისტორია ამბავი როგორც ასეთი ძალიან ძველი წარმოშობის არის ანუ ქრისტიანობის წარმოშობასთან ერთად მაშინ რაც ქრისტიანობა და ეკლესია არის უკვე შემდეგ არის ფაქტი სულიწმიდის გადმოსვლიდან მოყოლებული აი 51 დღეს საკმაოდ სწრაფად ჩნდება ეს ასე ვთქვათ ნარატივი ამბავი ყოველ შემთხვევაში მესამე საუკუნის ეკლესიის მამას წმინდა კიპრიანეს უკავშირდება ერთი ისტორია შემდეგი სახის რომ ეს მაყმაწვილმა სული ეშმაკს მიიღდა რაც ის გამო და როგორ გადაარჩინა კიპრიანემ ეს ჭაბუკი მაგრამ როდესაც ვლაპარაკოთ ფაუზზე ესეც უნდა აღვნიშნოთ რომ აქ ლაპარაკი იოჰან გეორგ ფაუზზე რომელიც ნამდვილად არსებობდა ეს ისტორიული პირი იყო რომელიც ცხოვრობდა სადღაც მე-15 საუკუნის 1490 წელში დაიბადა გარდაიცვალა სადღაც ესე 20-იან წლებში უკვე მე-16 საუკუნის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ევროპული კულტურისთვის რეფორმაცია რომელიც მარტინ ლუთერის ახალთან არის დაკავშირებული პროტესტანტული მოძრაობა რომელმაც არსებითად შეცვალა ევროპული კულტურის ლანდშაფტი ძალიან სერიოზულად შეცვალა და რომელიც შედეგებში დღემდე ცხოვრობდა. ეს არის ძალიან მოგეხსენებათ 20-წლიანი ომი ევროპის გაყოფა ორ ნაწილად, აუგსბურგის ზავი, პროტესტანტული და კათოლიკური ქვეყნები, კათოლიკური ლიგამდე დაპირისპირება. აი ეს პერიოდია, როცა აი ეს ძველი სიუჟეტი იდეას რაღაც თავის კონკრეტიზაციას, როგორც გითხარით, ფაუსტი არის ისტორიული პირი, ბევრი ლეგენდა და ბევრი რამე დაკავშირებული, მაგრამ აი ისტორიისტი აბატი ტრიტემიუსი წერს ამის წერილში, აი ახსენებს ფაუსტს და ძალიან ცუდად ახსენებს, როგორც შარლატანს, როგორც ახლა ხალხური ენით ვთქვათ, აფერისტს, მაგრამ ამავე დროს დაკავშირებულ სამ ჯადოსნობასთან, დემონოლოგიასთან და მაგიასთან. მოხსენიებულია სხვადასხვა ერთი-ორი უნივერსიტეტის სიებშიც არის მოხსენიებული ეს სიები მოხსენებად არსებობს ვიტენბერგის უნივერსიტეტთან იყო როგორც ჩანს დაკავშირებული კიდე ერთ ორ უნივერსიტეტთან და რა იკვეთება როგორი პირონ რა კაცთან გვაქვს საქმე ეს არის ადამიანი რომელიც როგორც ჩანს იყო ძალიან ესეთი ძლიერი ეგოს ეგოცენტრული ადამიანი რომელიც სხვადასხვა გადმოცემების თანახმად ამაყობდა იმით რომ ზეპირატის და მთელი პლატონი და არისტოტელე ამავე დროს არის გარკვეული მინიშნებები და არამარტო მინიშნებების სერიოზული მომენტები რომ როგორ ჩანს ალქიმიასთან ჯადოქრობასთან და მაგიასთან იყო დაკავშირებული მოკლედ რაღაც ესეთი ესეთი საქმე მაგრამ როგორც ეს ვიტყოდით მედია ფეისი რომელიც ესე იგი შემდეგ პერიოდში უკვე მისი იმიჯი უფრო მნიშვნელოვანია და ის რაც არის დაკავშირებული მის ამ მედია ფეისობასთან ვინმე რეალური ისტორიული პირი და სადღაც უკვე მე-15 საუკუნის ბოლოს დაიწერა ეგრეთ წოდებული ფოლკსბუხ ეს შეიძლება ვთარგმნოთ როგორც ბესტსელერი სიტყვასიტყვით ნიშნავს ხალხური წიგნი მაგრამ ეს არის ბესტსელერი ანუ ფაუსტის ამბავი ძალიან გრძელი სათაურის სარეკლამო დანიშნულება ჰქონდა ამ გრძელ სათაურებს რომ მიეზიდა მკითხველი დოქტორი ფაუსტის შესახებ რომელმაც სული ეშმაკს მიიღდა და ჯადოქრა აღწერი ამბობს ეს პირველი წიგნი ესეთი ტიპის დაიწერა გამოქვეყნდა სადღაც 80-იან წლებში იოჰან შპისის მიერ ეს გამოცემული იყო ანუ ეს რა პერიოდია უკვე არის ციგნების ბეჭდვის პერიოდი გუტენბერგის შემდგომ პერიოდი და ნაბეჭდი ციგნი ანუ იყიდებოდა ეს და ძალიან კარგადაც იყიდებოდა ეს
როგორცაც ხოლმე უდნენ ეს ჰიტი იყო ამ ბესელერებს შორის გერმანულ ენოვანი მაგრამ საკმაოდ სწრაფად ეს ისტორია და ამბავი ფაუსტის შესახებ ინგლისშიც აღმოჩნდა და შესანიშნავმა ელიზაბეთ პირველის პერიოდის დრამატურგმა შექსპირის თანამედროვე მე უცოდოდ უფროსი იყო შექსპირზე შესანიშნავი დრამატურგია თუმცა შექსპირმა დაჭრილა მაგრამ მაინც ძალიან ისეთი ქრისტოფერ მარლოს აქ ეგეთი ისა დოქტორ ფაუსტუსი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა პოეტისთვის მოკლედ ერთ-ერთი ძალიან ისეთი მომენტი რაც ლეგენდ რაც არსებობს გადმოცემებში და რაც შენარჩუნდა მთელი 200 წლიანი მეტი 300 წლიანი ტრადიციის განმავლობაში და რას გულისხმობ ამ ტრადიციას რას გულისხმობ გულისხმობ იმას რომ ფაუსტის შესახებ როგორც ლიტერატურული პერსონაჟის შესახებ იწერებოდა გოეთემდეც მარლო პირველი ძალიან სერიოზული ნაწარმოები უშპესი ეს მაინც ეს არის საინტერესოა მაგრამ ეს მაინც ასე ვთქვათ რასაც დაბალ ლიტერატურას უწოდებენ ის არის აი მარლოს ტრაგედია უკვე ძალიან სერიოზული ნაწარმოები შედევრი ამის მერე ლესინგი ფაუსტის გერმანული განმანათლებლობა ეს გოეთემდელი თაობა წერს ფაუსტს მაგრამ ვერ ამთავრებს გოეთემდე გოეთეს თანამედროვე ფრიდრიხ კლინგერი გამოაქვეყნებს რომანს გოეთემს გოეთემდე 1791 წელს რომელსაც უკვე ეს და უკვეთ ვთქვათ ფაუსტის ტრაგიკული ისტორია და გოეთეს შემდეგ ნიკოლაუს ლენაუ მისი პოემა ეს არის სადღაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი ავსტრიელი პოეტი იტალიელი კარგი პოეტი სხვა შორის და ნუ ახლა მე-20 საუკუნეში არის რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაუსტი ყველაზე უფრო ცნობილი ეს არის თომას მანის დოქტორი ფაუსტუსი და რაღაცნაირად აი მარლო გოეთე და თომას მანი არის რაღაც აი ამ მთელი ევროპული ფაუსტიანას სამი წყაროს აღშემდგენელი ნაწილი სამი ესეთი ძალ. თუმცა ეს ამ კიდე სხვა ფაუსტებიც არის და არ მხოლოდ ლიტერატურაში, კინემატოგრაფში, მეც საუბრობ ერთ-ერთი შესანიშნავი ფრანგი რეჟისორი რომელიც შექმნა ერთ-ერთი ალბათ ყველაზე კარგი ფაუსტი, რომელსაც ჰქვია ეშმაკის სილამაზე, ასე მშვენიერი. თამაშობენ ჟერარ ფილიპი და ჟერარ ფილიპი ალბათ გახსოვთ ფილმიდან ისეთ ფილმებს როგორც არის ფანფან ტულპანი ან რამის ლამაზმანები ეს რენი ფილმი და კიდე რენი ფილმი რამდენიმე ფილმი ჟერარ ფილიპი და მიშელ სიმონი და აქ არის საკმაოდ საინტერესო ესეთი სვლა რომელიც მანამდე არ გაკეთებულა და არც მერე და რომელიც ყოველ კინოს შეუძლია ესეთი ძალიან საინტერესო ეფექტი მაგრამ აქ მინდა თქვა რა გააკეთა გოეთემ რა შეიტანა სიახლე რა სიახლე შეიტანა ამ სიუჟეტში სიუჟეტი ესეთია რომ ახლა მე რაღაცნაირად აი შპის ამ ლიტერატურულ ტრადიციაზე ვლაპარაკებ რა სიუჟეტი როგორია რომ ღვთისმეტყველების დოქტორი ფაუსტი დაინტერესებულია ჯადოქრობით მაგიით და ესეთი შავბნილ სამყაროსთან ურთიერთობით და გამოიძახებს ძირითადად ეშმაკს რომელსაც იძახებს ტრადიციულად ეწოდება მეფისტოფელი და დებს ხელშეკრულებას ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ხელშეკრულებას ანუ კაპიტალიზმის ეპოქა დაიწყო და 24 წლიანი ესეთი ხელშეკრულებაა შპისთან მარლოსთანაც გოეთემდე არის ესეთი ხელშეკრულება გოეთესთანაც არის ხელშეკრულება ცოტა სხვანაირი აქ არის 24 წლიანი ხელშეკრულება 24 წლის განმავლობაში მეფისტოფელესი ან მეფისტოფელი ემსახურება ფაუსტს როგორც მონამსახური უსრულებს ყველა სურვილს და 24 წლის შემდეგ
როდესაც ის მოხდება, მისი სული ეკუთვნის ეშმაკს. Anu, აქვეყნიურ პატივს დიდებას და ძალაუფლებას ისწრის თავის უკვდავ სულზე. Ეს ხელშეკრულება ტრადიციის თანახმად და გოეთეს თანაცესია სისხლით უნდა მოაწეროს ხელი. Და ყველა ფაუსტი ტრაგიკულად თავდება. Anu, ფაუსტი იღუპება ფიზიკურად, მერე სულიერად. Ხდება ჯოჯოხეთში. Ese are Spistan, ese are Schoa Volksbuchepsi, care am denumit Volksbuchepsi, cu Marlustan, Lessingtanac, Rogurčans, Klingertan, sunt Klingeri, sunt Schoaș, Jean Rubriot, sunt Schoa Ragaț, am mai înțeles interesul. Irveli Paustida, Lamis Ukanas Kneli, Romelis, Namdulat, Gadarča, ese are Goetis Paustu. Nu, Goetim Gadarčina, Paustu, Sukdavisu. Magram, Sagat, ăsta e un know-how, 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 ăsta e un შვენიერი ხარ შეჭერდი წამო. Თუ მეხსენება არ მაგალათობს, თუ უკაცრად ცუდი გერმანულისთვის, საკმაოდ დამავიწყდა. Ეგ არის ფერვაილე, ესე იგი ჯერ აუგენ ფერვაილე დოხ, თუ ზილბს ზოშონ, ზოშენ. Anu, ცოტა მოიცადე, შეიცადე, შენ ასეთი მშვენიერი ხარ, ანუ ამაზი ხარ, როგორც შეიძლება. Აი როცა ამას ვიტყვი, მაშინ დამთავრდა ესე იგი კვდება და რა ქვია, მეფისტოფელს შეუძლია მისი სული ჩაიბაროს და ჯოჯოხეთში. Აი ესეთი ხელშეკრულებაა. Ანუ ფაუსტია დამოკიდებული რა, რაც მომენტში უნდა მობეზრდეს ეს ცხოვრება, თქვა და ასე. Ფაუსტი არის მოხუცი გოეთესთან. Აი ეს ტრადიცია როდის გაჩნდა, შეიძლება ხო, კიდე ერთი რაღაცა ეგრეთ წოდებული იკონოგრაფია, ანუ მხატვრული სახე, ანუ მხატვრობაშიც არის სიუჟეტი. Рембრანდის ერთ-ერთი ნახატი მიჩნეულია, რომ ეს არის ფაუსტი არის გამოსახული, ძალიან კარგი ნახატია, სხვადასხვა სათაური მიჩნევენ. აი ეს ოთახი, აი გოეთესთან როგორ არის, გოტიკური ოთახი, გოტიკური, როგორც და ეს ფსევდოგოტიკაზეა ლაპარაკი ცხადია, იმ პერიოდის, რომელიც ასახავს აი ამ არქიტექტურულ და აი ამ სტილს, რომელიც მე-13-მე-13 საუკუნეებში იყო. გოტიკური ოთახი, ანუ ბნელი, რაღაც ფოლიანტები, წიგნები, თავისგალა, იქ ალქიმიური რაღაცა ხელსაწყოები და იწყება დიდი მონოლოგით, დიდი მონოლოგით, საიდანაც ჩვენ ასხვედავთ. ეს ძალიან საინტერესო მომენტი, მე ძალიან გაგრძელდება ეს ახალი მოტივი ევროპული ლიტერატურისთვის. Გოეთეს ჰქონდა საოცარი ინტუიციები. Ბევრი რამე ისეთი აქვს, რომელიც მერე რეალის და მეოცე საუკუნეში როგორც კულტურული ფენომენია, საოცარი ესეთი შინაგანი არ მხოლოდ ლიტერატურული, ესეთი ისტორიული ინტუიციები ჰქონდა. Მოკლედ, ერთ-ერთი პირველი რაღაც, რაც მან გააკეთა, ეს მოხუცი ფაუსტი გაახალგაზრდებოდა. Და ამის მერე მეფისტოფელის მეშვეობით და თავისას თქვა კარგული პროგრამით და წარმოდგენით საუნივერსიტეტო ცხოვრებას სვლის რეალურ ნამდვილ ცხოვრებას. Და პირველ რიგში შემთხვევა ეს არის საცხოვრებო ისტორია. Რო გითხრათ, რომ ახლა აი მანამდელ სიუჟეტში ეს ასე ვთქვა love story დიდ როლს ასრულებს, ნამდვილად არა. Იქ არის რაღაცა მომენტები, ოღონდ არა იმდენად love story-ა, რამდენადაც ესეც უკავშირდება რაღაც გარკვეული აზრით მაგიას და ჯადოსნობას. Და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ ეს მართლაც არის სიუჟეტში და გოეთესთანაც გამოჩნდება. ეს არის ყველაფერთან ერთად უკვე ლიტერატურული ტრადიციის მიხედვით. Ფაუსტი არის ნეკრომანტი. Ნეკრომანტია რას ნიშნავს? მკვლელების გამოძახება. Და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მომენტი რაც არის უკვე
ხალხურ ციკში ეს არის მშვენიერი ელენეს გამოძახება და გაცოცხლება ასე ვთქვათ. Ну გაცოცხლება უკეთ არა ესეთი რეალური გაცოცხლება, რომ აჩრდილის გამოხმობა და ალცნაირად ესეთი გარე შეთათვის იმ შტაბიშტელების შექმნა, რომ ეს არის რეალური ქალი. Მშვენიერი ელენე, რომელი ელენე არის ელენე, რომელიც ვიცით ჰომეროსიდან და რომელიც მიიჩნეოდა ტრადიციულ ევროპულ კულტურაში სილამაზის საზომა, თქვათ ასე რა. ხო, ელენეს აი ეს მომენტი შეინარჩუნა გოეთემ და მის მეორე ნაწილში, ფაუსტის მეორე ნაწილში არის მთელი ერთი დიდი ეპიზოდი, სადაც არამარტო გამოიძახებს ელენეს მეფისტოფელისა და არამარტო მეფისტოფელის მნიშვნელობით, ამიტომ პირველად ელენე იძენს ასე ვთქვათ ტანს და უფრო მეტიც შულსაც აჩენს ფაუსტისაგან, რომელსაც კი ეფორიონი, რომელიც დაბადებიდანვე რაღაც იმით გამოირჩევა, ესეთი უბერმენში აი ზეკაცური და თვისებებით, ანუ უკვე ლაპარაკობს, უკვე დაფრინავს და რაღაც იკაროსის მითის ის არის, ერევე მალევე იღუპება ეს რაღაც ეფორიონი, როგორც ეფორიონს ყავს პროტოტიპი, ეს არის ჯორჯ ბაირონი. ბაირონი, რომელიც ასევე ახალგაზრდა დაიღუპა და უნდა ითქვას, რომ მთელი ამ პერიოდისათვის და მათ შორის გოეთესთვის ბაირონი იყო საკულტო ფიგურა. ცოტა შეიძლება მოულოდნელი იყოს, რომ გოეთე ესეთი ძალიან გაწონასწორებული ბრძენი, ნაყოფიერი ავტორი და ბაირონი ესეთი თან ეხლა ბაირონის და გოეთეს დაპირისპირება. ხო, მოკლედ გოეთესთვის ბაირონი იყო საკულტო ფიგურა და მას მიეჩნდა, რომ ეს ძალიან დიდი პოეტი და მწერალი. და აქ უნდა შემიჩნდა, რომ ბაირონსაც აქვს ეს დემონოლოგიური ნაწარმოებები, სადაც შავნელ ძალებთან აბარებს ადამიანურ ურთიერთობას, და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რომელმაც გარდა აი ამ ტრადიციული სიუჟეტისა, რაზეც მეკითხავ, დიდი გავლენა მოახდინა გოეთეზე, ეს არის მანფრედი, ბაირონის მანფრედი. რაღაც მომენტში გოეთეს უკვე დაწყებული ჰქონდა, მაგრამ რაღაც მომენტში მანფრედმა პიესა, უკუთ როგორი პიესა, იცით, ეხლა არ იდგმება, ვთქვათ ასე, არ თუ იდგმება, ალბათ ძალიან იშვიათად, ეს არის სალექსო ფორმით და აი როგორც გოეთეს ფაუსტი, ფაუსტი ძალიან იშვიათად იდგმება, ძირითადად გერმანელები დგამენ ხოლმე, მე არც გამიგია სხვა ტრადიციაში ფაუსტის დადგმა. ყოველთვაში გერმანულ თეატრის ისტორიაში არსებობდა მსახიობი, რომელიც იყო ერთ-ერთი ალბათ ყველა საუკეთესო ფაუსტი. ანუ ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ამ ხაზითაც დასვლა, თუ დაინტერესები იქნება. თუკი თომას მანმა დაწერა რომანი დოქტორ ფაუსტუსი, მანამდე მისმა შვილმა კლაუს მანმა, ასევე ძალიან კარგი მომწერალმა, რომელიც შედარებით ახალგაზრდა გადაეცა, ვარ თომას მანმა მოესწრო თავშულის, თავშულის შვილის ეგლის მოესწრო. კლაუს მანმა დაწერა ესეთი რომანი, მეფისტოფელი. ამა ფაუსტი დაწერა, მე მეფისტოფელი დაწერა. არსებობს ძალიან საინტერესო ფილმი, შეგიძლიათ ნახოთ, უნგრელი რეჟისორის, მე ცოცხალია, ეს საკმაოდ დიდი რეჟისორია, ოსტყვაში ისეთი კინოს 70-იან წლებში ძალიან კარგი ფილმებია გადაღებული და აქვს ესეთი ტრილოგია, პირველი ფილმი ამ ტრილოგიისა, გერმანული ტრილოგია ქვია. პირველი ფილმი არის მეფისტოფელი, კლაუს მანის მიხედვით ეს მოქმედება ხდება, ну, ესე ვთქვათ, ნაციზმის პერიოდში და არის ძალიან საინტერესო თემა. ხელოვანის როლი და ადგილი ტოტალიტარულ რეჟიმში. და საინტერესო ფილმი, ვარდა კიდე რა თქმა უნდა, კარგი ფილმია. თამაშობს
Klaus Maria Brandauer, și să ne știam că au zis germanului, Sahi. Am oglet, Manfred Madalian, e porioni rus, Byroni, da, e se mai Byroni s Manfred, ma s-a mai întâmplat gaulina moahtina, cu uite, s-a Byroni s figura, Madalian bebuze moahtina, de gaulina, tel oi cum e nazet, ați că bubli, da, ușor, te-ai spalat, te-ai dat întorc cu rusetit, ho, are mai tot goete, se are met Pușkin ze Lermontov ze Nicolae Baratașul ze Ratpomda. Ai ori este figura de ale Mișolovani, am fost de Napoleoni de Byron. Da, ratoare Mișolovani, Napoleoni, romelis ați cometa să nu ce mulge, am și să ați sau țare Azeveba, mogher să ne bate sare cu tip Guarovani, ca ți ca ta imperatorul, da, ați cometa. Da, e ca și ta este ce dare, meteorul, uite, cometa sau uite. Dar nu canonul cometa sau nu, la paracrie cometa zi, nu s-a țara, că este ti, ca să fie planete bisagan, e hlă să mută mută. Aici ce trebuie să ti metafora, Macperiuci, da. Goethe, romeli, s-a paus, țări, dar te am venit să zgan, mă lubă și ca să putrepite să hebă mie ore în ață, să-mi trăpi. Ori în ață, le-aș fi să-ți sună bilie, da. Ești cam uit, dată să luați ruață, Goethe, urmuzați hrațelis, Rațe e mai ore nato, romelic ai tlenoba și ori mesa media tignis. Erti mesa media, primul nateli, romelic cu martevia, zilita de carga mai țaris, ai love story, ai scoate snow how wa, sau love, primul seriozul love story, romelic, sau țar gaule la muaftina, arem holul de Europa, literatura, arem tliana de Europa, să zic, m-am de dat zarin, ahal gazda verteris nebani, ca să vorbesc să-i targ neba, s-a dat la paracia, țaltrul, se coaruze, romii stau în mediu, efect, tau si cross. Da, Europa scade ora, fit cu lupa de talha. Anu, argegul meu, probabil, m-a tot crescut de mediu, tira ca să. Teli seria, fit cu lupa de bisea, indel popularul lui. Rote sa scoete de Napoleon, șef de netmanic, a țărele de aici, tot un goete sa. Talen sa, a se vede Napoleon, ci și de bută goete sa. Da, Rusia este probabil cehtunem, Weimarși, Rusia germanul limite de aio Napoleon Mazalian, Elvis e burat de sole, papa genia burat. Casa cu trebuie să mi-se atesua s-o trezălis. Ien asta brzova, sada se odrgere a remate buta, coaliție uri, armii lui Napoleon, sam sa acita amarțanul. Țarmulgenile abia. Ho, mă gândesc goete, are marto goete, e cu tavonul este veli Napoleon, sunt Napoleon, țarle de tavonul este veli cu goete. E tavonul este șef, nu este, dar am tenit misa atii sau bris. Da, e că Napoleon e un nebru, a verterii lui Conda, tavis Egiptul, lașcrobașii. Da, ca să sta, dar am maxos magram. Ți-am mergit tot cum mergi Conda, dacă tot lui verterii Napoleon. Are și o rândă, omis, zole, bistrosăți. Da, dacă ți-aș fi niște nautra, scoate și uite, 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 ai politicos și spedi, și sunt politicos și ai Napoleon, ai în Pukistu Zarea, Zalen, Dam Sazuel. Da, Bayron, Cintoro, Napoleon și Tavari are să-i zragă ca sau țarea Agmasul de șemte, că este tragicul, dramatul, dațema, da, Bayron și Ahogas, da, ați se zici, scobreba, da, mi se adreul și cu tine, da, am și șemte, ce te va este tema, modilia n-am de mai, ro, Ahogas, da, nici eri țerali, tu și-ai băcut de adre unde dai un postăres. Agați carcol, oreul, oreul, țens. Ai act citeva, es asectat, îți ales adres motive. Moglet, paus, ne-ți gahal gazdăru, ba. Es are, rogul, ai rogit hart, că te zrați sau țara intuiție. Ma nici zunor, modis ahal gazdului cultura. Anu cultura ahal gazdăru, de ba. Dar ce ne-ai trebuit să credeți, am ca ahal gazdu, cultura s-o gurs. Ahal gazdoba s-a rogorț, paradigmul modelis. Tanem de ademeni, s-a rogorț maradilul de ahal gazdoba. Maciores fizicul.
teles corecția, botoxebi, ambebi, agața, ești că sporte, așa și unde că nu mohuțe bluba, rugurt sarumate bluba, dar simpilii rugurt sarumate blubis, ca să buloșem, tu am tot simpilii mele. Ai scoală pe care te-am gașturit, tot am zis genialul intuiții, ta pausti, ești ar pirul, pausti, nu mi-ți gafal că stau. E gafal că stau, pis, momente bide teme pe arga, se cutrebit, a interesat de este tema, mi-au sau cum se sunt în țara, sunt anti-utopii, anti-utopii, bis autor, Aldous Huxley. New Brave World is out, așa, mă găsa că e de ori romani, ca să cu trebuit să intereso amplu maimuni da, hai să șelim cu maimuni da arseba, dar meures cuia, beuri gaza polis mișende. Să dați aia este tema, ca fizicuri, ca afro găzdău, este tema, ca cu euli biogeneticuri, să-și o lebebit. Da, ac sau țari motivi, წარმატებული ახალგაზრდების შედეგი საბოლოოდ აღმოჩნდება არა ევოლუციური განვითარება, არამედ ევოლუციის შებრუნება და ადამიანი, რომელიც ცდილობდა ახალგაზრდობას, საბოლოოდ ხდება მაიმუნი. Ანუ კარგავს კულტურულ მეხსიერებას. Ესე ძალიან საინტერესო მეტაფორაა. Moglet, ești că primul moment era, ești că erti uzdau tuturiani, halșe grule, ba, agaragua boetestan, da, guac ais momente. Guac momente, guais, șuenierit amis. Meure, ca ahal gazdavi pe paustis. Magram, eha, au celva, tu nu, tu ca te rabă, ca rabă, gram, gram, uite, eu protestantul meu, eu am culturaș. Rato șețuala este radicalurat, eurii ram, da, amașit, ce nu, trebuie să vorbim des. Chiar dacă eba, domnulebici mașini șerle ba, poți să ai spălat pentru tebe, dar pentru cine să aibă unici, scolul de imașiri asat, mătușa unui certeți ce s-a nișnat în istorie, poți, Jacques Legault fiu tău deps, grizel să șol, grizel să aibă unici deps, dar trebuie să chiar dacă eba, trebuie să nu văd cum caie chamia. Moglet, paustis ambavi romelici, ai protestantul cultura și este actualistă, te sunt dau trei da, este halșe problemă. Da, contracte, capitalisturi. Cu ei nu e vertical, nu sunt arăți. Albut Colesca Gugia, Max Weberis, sociolog Max Weberis, este zuleba, protestantul etica, da, capitalismis, sunt scoate. Vă sapeți, Isla Paracops, rom capitalisturi. E tot ce-ți armoișua, primul alde este protestantul. Midgumi Sangan, Radzga Muiha Debuta, Šromi Sahal Etikaš. Magram, San Max Weber, ese, ase tu se, etiro se tu kramis, mi tkodem, ane, da, ane, što če negira. Protestantizma Mojdana, Martla Calien, seriozul Ricarda Tehaše Mojdana, kačta izrasetsku je finansuri kapitalizmi. Raz ništa s finansuri kapitalizmi. Finansul capitalismului scoalăze upro, este tip, ce nu scoalăze upro, sunt economiste, pe care vorbim, mai este mai ceva, pe care vorbim, economiste, istorie, și ne pierde. Absolut, diletant, de vara, și mai rămâne scoală, nu este pulis ca procent de vara. Rămâne mai degrabă, zalul lui, cu eclesie, smir. Ai protestantul Mitsebze, și te bara, protestantul Mitsebze, rasnișnos. Protestantul Mitsebze, nișnos, și Mitsebze, romle, biți gamovitnem eclesie. Inclusiv a Romis Catolică Eclesie, Scaulen Isagan, dar și cum este un antinaționaluri, asta se merită aici, mai mare, cu așa cum le-a terminat, naționaluri Eclesie. Visi țari, mița emisia religia. Anu ca ce protestantului, an Eclesie, an denominație, brați, în atis sus. Taori momente are. Taori momente are, sunt romeri, este este lideri, Luther Tan, este șendec pe Elio Cipo, englezul Ripolitan, obisnuit de Sazuga, totul. Calvinismis, putem de velit. Jean Calvini, romul mat soret ai pinta periazet gaigut, snobi ligavi, sahare biseului, talante bise sah. Nu ca sute zigavi, me pe mi disa, ca sam din guarovani, ca sam tavis psapurs, mone zutoeps, er zutoeps, tratalant, me ore schut, me same se exna, am atsuga sa dati hute, este este. Ertma da, ca procenta, da, ubrun roca ismovi, da,
atmagi da obruna hoti da ertma dapla. Nu tradiția creștinu exegezași catolicul și da martmai de bulci. Și cum lismo vor la pare că nicepse. Da, ai Calvin mai bun lismo vor acolo da prica că funcția la pare că dacă stânga om din are ertet titi nici are pulis ca procente. Da, mohta is rat rata cu acest dramatul liberalta istoria Europa și pentru rom холод ебраилет შეეძლოთ პოლის გაწოცეთ ებრაელებს ისინი არ იყო ქრისტიანები და ცხოვრობდნენ არაქრისტიანული ეთოსით. ამიტომ როდესაც ან მეფეებს ან დიდ პოლიტიკოსებს ჭირდებოდათ ფული, ისინი საცხოვრობდნენ ებრაელთაგან. ხშირად ხდებოდა რომ ვერ აბრუნებდნენ რის გამოც ისინი ავრცელებდნენ ეხლა რომ ფეიქ ნიუზი ავრცელებდნენ ფეიქ ნიუზებს რომ ებრაული თემი Cristian Bauschops, Klaus, Matra Sam, Matisse, Slitaget, Zasas, Mosdev, Dahome, Handa Hanes, Tues, Fake News, Argat Gausul de Buda, Egreto de Bulli, Isasas, Kuya, Pogromebi, Anu Evrelta, Devna, Gandemna, Tanu, Ryan, am denumit englezul meu pe Sara, Kesga, Kete, Bulta, Vzroze, Tanu, Agara, Sacer, Plus, Ukan, Dabru, Nevaho. Azelok, Šešem, Tuva, Žia, Estrada, Sacer, Ukan, Zalian, Isete, Economicuri, Teresi, Devs. Могли да е протестантул мицепсе да ушве си срасат скуја пулис га проценте бану гачетен банкеви. Та дрој садми, рогори да му киде булева, ај да му киде булева, ромилет шемдек, Бенджамин Франклинма гамохата есет из хартула афоризмит. Дро пулија. Традицијули, христијанули, ето си сада, доктори Станахмат, католикули са семе мартмаде булус, дро арис цхвени. Rumulsat, hmeti, adrep zadamenas. Da, drois kona, rusaseti, se zare sulicmi de zertepti nici de madre. Ami to marșele barsmi se gapi, barsmi se gaspi se. Is vinț, drois zomaus da deadline acesebs, is are ara, htaebri usul, ara met misi sapiri spiru. A nu ești mai. Ai zustat, ai realista, ai starmudvina, realista protestantul, cronotoposi, Sore da am chelșe grule bizdam, așteptat, ai am deadline-is, sahit, dar și ni băit cu asrom. E să arit mindea de ai garda tehis periodis, am băut, omul trebuie să drem de gas să zugăm. Cum să zugă do, da să zugă cultura, să drem ați, capitalism e așa tare să zugă, dar trebuie să țare să efecte să ardeni am ahali europului cultură. Am paustovi, narativi, da e să am băut, drem de gas să zugăm. Ჩვენი ფართოდ გაგებით კულტურისთვის. Გოეთე ისე ვამბ არნახული სიზუსტით იგრძნო არა მარტო ისტორიის სიღრმე, არამედ ის რაც მოხდება. Და ყველაფერთან ერთად, ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი, ესე იგი ერთი თქვით გაახალგაზრდება და ახალგაზრდული სუბკულტურის ან ფართოდ გაგებით ახალგაზრდული ან პარადიგმული კულტურის რომ ყველა ახალგაზრდა უნდა გახდეს და საერთოდ მოხცებულობა გრეხია, არა და ყველა არსენ ანუ ცოდვა კაცელურ გამოვიდანეს. Არა რუსული, არა მე კუჩის ჟარგონი. Გრეხია. Ესე იგი გრეხია. Ხოდა, მანამდე პირიქით, მოხცებულობა იმდენად მნიშვნელოვანი იყო და ბევრ კულტურაში დღესაც ასეა, როგორც ჩინურში, ასევე ინდურში, რომ საზოგადოდ, აი ძალიან ხშირად ჩვენ გონია, რომ ai hoți să își nu poți să-l adăme, zara. Își nici nu să adăme, sunt tradiția și e dar cu drepturile. Nu este pe atribut, își zare nu poți să-l adăme, și el are nu poți să-l adăme. Episcopul are hoți să-i, magram, are emit, ai basele pe care le-au, s-a întors la față de smog, nu e nimic, și el va dedi, vom magram, nu. Odzdati, odzdati, ce s-a adăme, este episcopul, e o hoți să-i. Nu, cultura asta, vistava, da, mi drechile, ba, ai mi-a spus că ai rați autoritatea, ai zvelia. Da, s-a iertat, ai arhaio, ai palaio, ai berzenino, ai scho, zvelta gamet, kulma, zveli, este că s-a iertat autoritatea. Cine ce drem de ebre, cine ce tavare autoritatea. Nu, mogă să ne uită, atunci ne-am bașit, da, Biblia și țara e sa sa hule, mă uităm să ne bașit, poate e vieți, mamă să șeasă, da, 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 judaismში, tradiciul judeor culturași, didia sa cât cone adamien, tavistava dar este zic, agbertele rapac, taie vreme, imite, smișnul în momente erot. Cristianul mama gragat se bișe cuala serios ugot. Martla șe cuala, ca să putrebit es
ითქმის ჯვარცმაზე, რომელიც არის ქრისტიანისათვის და ნებისმიერ ქრისტიანისათვის, განსაკუთრებით ქრისტიანისათვის, რომელიც რუსუსაც მნიშვნელოვანია სწორედ ეკლესიური ცხოვრება, ანუ კათოლიკეებისთვის, მართლმადიდებლებისთვის ეს არის და პარადიგმა რა არის, რომ ესე იგი ის რაც მანამდე იყო ფიზიკური და ხორცელი გახდა სულიერი, იმიტომ რომ მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე ჯვარზე მოკვდა ახალგაზრდა ოლვარი ძალოფლების არ მქონე ახალგაზრდა არამოხუცი და შიშოლ ტიტველი პირდაპირი გაგებით არაფრის მქონებელი ამავე დროს, ხო? ანუ შეიცვალა პარადიგმა და მთავარი გახდა თავგანწირვა, არა დავშტა ეს იუდაური ეთოსი, რის გამოც ძალიან უყურთ მოციქულეს, მაგრამ როცა ამბობს, რომ ძნელად შევავ მდიდარიო სასუფეველში, რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება ორივე, ინტელექტუალური სიმდიდრეც, სულიერი სიმდიდრეც და ფიზიკური სიმდიდრეც, ანუ ახალი იდეალი შემოიტანა სიღატაკის. თუმცა რაღაცა მომენტები, რაც იყო ძველ არქაულ კულტურაში, ძალიან კარგად შეესაბამებოდა ქრისტიანულ სულისკვეთებასაც, მაგალითად ის, რასაც ჰქვია განსხვავება ცხოვრების ორ წესს შორის, რომელიც ანტიკურობიდან მოდის, რომელიც რამდენადმე ეს მომენტი იუდაიზმშიც არის, მაგრამ განსაკუთრებით ქრისტიანობაში ეს არის ისეთი იდეალი, ცხოვრების ორი წესის განსხვავება და იდეალი არის ახლა კეთოთ რაც, ესე ბიჭვრეთითი ცხოვრება, რასაც ეწოდება ვიტა კონტემპლატივა, და ქმედებითი ცხოვრება, რასაც ჰქვია ვიტა აქტივა. მარიამი და მართა საშუალო საუკუნეებში ესენი გამოიხატებოდნენ ორი ალეგორიული ფიგურის მეშვეობით, მარიამისა და მართას. ნუ შეგახსენეთ, ლუკას სახარების აი ეპიზოდში არის ერთი ადგილი, როდესაც იესო თავის მოწაფეებთან და თანხლებთან ერთად შედის ერთ სოფელში, სადაც ერთ სახლში ორი და, მარიამი და მართა, მასმის ლოცვას, ერთი და მარიამი უმცროსი დაჯდა იესოს ფეხთით. დასადეს მომენტი ასრისას ფეხთით ჯდომა. ეს არის კარკულ იდიომა, ეს პირდაპირი აზრითაც და გადატანით მნიშვნელობდა წანასადეს რაღაცა. და ამასობაში მართა ამზადებს, ისე იგი სუფრას და იმას, რომ და რაღაც მომენტში რა ძალიან ბევრი ის რაღაცა აქ გასაკეთებელი და უფალო უთხარიო ჩემს დასო, რომ დამეხმაროს შეწუხდო. რაზეც ესო მოსყვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. სულ რამდენჯერმე არის, რომ ორჯერ მიმართავს სახელით მაცხოვარი ჩვენი რომელიმე პიროვნებას და ძალიან მნიშვნელოვანი. მართა, შენ ბევრ ამეზე სწუხარ, ზრუნა მან სწუხარ. საჭირო კი ერთია, მარიამმა უკეთესი წილი ამოირჩია, რაც არ დაეკარგება მას. რა არის ეს წილი? ან მოწაფეობა, ჭვრეტა, სმენა. სმენა და ჭვრეტა. ეს არის არქაული ტრადიციული კულტურისთვის, სადაც მთავარი არის ზეპირი გადაცემა, ისმინ, აი სხვათაშორის, აი პლატონი როცა რაღაცას ამბობს ისეთ მნიშვნელობას, ყოველთვის ხმარობს აი ამ ზნას, ისმინე. ეს ქრისტიანობაში წესია, მოსმენა. და საერთოდ მთავარი ებრაული ლოცვა, მთავარი იუდაური ლოცვა, რომელსაც მაცხოვარი იმეორებს, იქ ამბობს, რომელია მთავარი ცნება. მთავარი ებრაული იუდაური ლოცვა დღემდე არის რა? შმა ისრაელ. შმა, რას ნიშნავს? ისმინე ისრაელ. და როცა მაცხოვარს ეკითხებიან, რომ რომელია ყველაზე დიდი? ისმინე ისრაელ, უფალი შენი, ერთი უფალია, რომელიც უნდა გქონდეს მთელი შენი გული, მთელი შენი სული, მთელი შენი განცდა, მთელი შენი გონება. ანუ სმენა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ანუ დაჯდომა და მოსმენა, ეს უკვე რა არის? ახლა შეგახსენებთ ერთ ძალიან საინტერესო მომენტს, ასევე ახალი აღთქმიდან, კერძოდ ეს არის ესეთი მომენტი საქმე მოციქულთაში, როდესაც პავლე მოციქულს შეიპყრობენ და ის ამბობს ესეთ რამეს გარკვეულ კონტექსტში შესაძა: მე ვარ კაცი ფარისეველი. ფარისეველი ნიშნავს, ესე იგი, აი მის მიმდევარი, გამალიელის ფეხთით აღსდივი. ეს რას ნიშნავს? გამალიელის მოწაფე. გესმით? ანუ ფეხთით ჯდომა ნიშნავს მოწაფეობას, დამოწაფეობას, თან იდიომა. და ძალიან საინტერესო პარალელია. ეხლა ვიღაცა ითხოვდა, რომ ინდოევროპული ენები რო ყოფილიყო, ვითხოვდით, რომ საერთოდ რაღაც არ მოდის საერთოდ რაღაცებიდან, იმიტომ რომ ებრაული ენა სემიტური ენაა, ინდური, სანსკრიტი არის ინდოევროპული, ანუ სულ სხვადასხვა ენები, ანუ როგორც ჩანს ძალიან უნივერსალურ რაღაცაზეა ლაპარაკი. ინდურ
კლასიკურ ინდურ კულტურაში არის ესეთი როგორც ჩვენ ქრისტიანებს გვაქვს წმინდა წერილი ანუ ავთენტური საკრალური ტრადიცია ასევე ინდურებს აქვთ ეს კორპუსი ერთიანი ტექსტუალური კორპუსი რელიგიური ყველაზე უფრო ავტორიტეტული არის 4 ვედა განსაკუთრებით პირველი რიგვედა ამათ მოსდევს ბრაჰმანები შემდეგი პერიოდის თავარი პერიოდი არ არის თავარი არის რომ ეს არის კომენტარები გარკვეული ვედებზე მესამე ეს არის უპანიშადები უპანიშადები რომელიც აი მისტიკური ლიტერატურა მოდი ესე ვთქვა მაგრამ რას ნიშნავს უპანიშადა სიტყვა სიტყვით ნიშნავს მას ფეხთით ჯდომას ანუ იგივე იდიომა როგორც ეს რაღაც ძალიან არქაულ ფენომენთან გვაქვს საქმე რომელიც დღემდე დავით გურამიშვილი გაიცნეთ ისმინე სწავლის მძებნელო აი სწორედ ამაზე ისმინე ანუ ლაპარაკია სწორედ აი ტრადიციაზე ამ შემთხვევაში ქრისტიანულზე წაზვლა მოგლედ ესე იგი ჭრეტიტი ცხოვრება რომელიც არის გაფორმებული ქრისტიანობაში და ბევრი გამარ ქრისტიანობაში განსაკუთრებით ესე ესეთი სახით ბერმონაზრობა და ჩაკეტილი მონასტრები მოგხსენებათ ლათ კათოლიკურ ტრადიციაში ორი ტიპის ორდენები არსებობს არსებობს ჭრეტიტი და ქმედებითი აღმოსავლურ ტრადიციაში არსებობს მხოლოდ ჩაკეტილი მონასტრები უფრო ძლიერი ან უფრო ტიპიკონები მაგრამ ბერმონაზრობა ჩვენთვის როგორც ასეთი და გულისგული ბერმონაზრობის არის ჭრეტიტი ცხოვრება ჭრეტა ჩაკეტილ მონასტრებში ისეთებში ან ორდენებში როგორებიც არის ყველაზე ძველი ორდენები ბენედიქტელთა ორდენი ბენედიქტე ნორსიელი საფრთხეს დაკავშირებული მეექვსე ან ბასილიანური ტრადიცია რომელიც არის აღმოსავლეთში წმინდა ბასილისთან დაკავშირებული ანუ ჭრეტიტი ცხოვრება ჭრეტა ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი აი პროტესტანტობაში ხდება შემდეგი რა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ლუთერის თანახმად პირველად ქრისტიანობას და ბერმონაზრობა როდის გაჩნდა მესამე მეოთხე საუკუნეში დაკავშირებულია ერთ უშველებელ ფიგურასთან ეს არის დღემდე რომელიც არის იდეალი როგორც დასავლეთის ასე აღმოსავლეთ ეს არის წმინდა ანტონი ეგვიპტელი რომელიც შექმნა დაკუდებული ბერობის ინსტიტუტი საიდანაც აღმოცენდა ორი ტიპის აღმოსავლეთში აი ეს კინობიტური და ანაქორეტული ბერმონაზრობა ანუ ლავრა რასაც ქვია საძმო ან დაკუდებული ბერი ცალკე რა დასავლეთში ესე იყო უკეთ იქ შემდეგი პერიოდის ორდენები რომ გაჩნდა ეს ორდენები იყო უკვე არა მეუდაბნოეები არამედ რომლებიც ეს ორდენები რომლებიც არიან ქალაქში და რომელთა ხელშიც არის საუნივერსიტეტო სწავლება mendicant orders ანუ ეს შეიძლება გადმოითარგმნოს როგორც უპოვარი ორდენები უპოვარი ანუ აი ფრანცისკელები მაგალითად ფრანცისკელ ან დომინიკელები. აი ამათ ხელში მაშინ ჩდება ეს უნივერსიტეტები და ვინასავლიან ამ უნივერსიტეტებში. დომინიკური და ფრანცისკური. ყველაზე დიდი დღემდე ვინითვლებიან ყველაზე დიდ დოქტორებად და პროფესორებად. წმინდა თომა აქვინელი და წმინდა ბონავენტურა. ერთი იყო დომინიკელი, მეორე იყო ფრანცისკელი. და აი ეს ცვლილება ხდება. აი ფუნდამენტური, აი ფუძემდებლური ცვლილება, რომ უნდა დაუბრუნდეთ პირველ სამ საუკუნეში რა საჭირო იყო ბერმონაზრობა ყველა როგორც კატაკომბურად ბერმონაზრობა ცხოვრობდა აი როდესაც მოხდა ქრისტიანობის უკვე აღიარება და უკვე გასამიჯნება ყველა შეგორდა როგორც პარტიაში ისე შეგორდა ქრისტიანობაში ხო კარგი ცუდის ეკლესია ვერავის კარს მაგრამ სწორედ ამის გამო გაჩნდა ბერმონაზრობა როგორც განსაკუთრებული მიძღვნითი ცხოვრება როცა ადამიანი თელ თავის ცხოვრებას უძღვნის ღმერთს. ხო? აი ეს არის ბერმონაზრობა. ლუთერმა რა გააკეთა და რა მოყვა ლუთერანობას და პროტესტანტის და კალვინის გააუქმეს მონასტრები. მთლიანად გააუქმეს მონასტრები. ანუ მოხდა რა, ჭრეტით ცხოვრებაზე ფაქტობრივად სოციალურ ცხოვრებაში უარის თქმა. და აი ამ პროტესტანტული ეთოსის დაბადება, როდესაც ყველაზე დიდი სიქველი გახდა შრომა და სიმდიდრე. ანუ ყველაფერი შემოტრიალდა და როგორც იუდაიზმში აი ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი რაც მოყვა პროტესტანტობას როგორც იუდაიზმში დიდარი ადამიანი და სიმდედრე ჩაითვალა იმად რომ ადამიანი არის ღვთაებრივი ნიჭით აღბეჭდილი
თუმცა ახლა ერთ რაღაცა უნდა თქვა ობიექტურობის გამო, ეს მაქს ვებერთანაც არის აღწერილი, რომ პირველი პროტესტანტები მართლაც იყვნენ გარკვეული აზრით ბერგურ ნაზრდები ყოფაში, ანუ ცხოვრობდნენ ძალიან კაცრი ცხოვრებით გარკვეული აზრით. აი ამერიკული ფილმები თუ გაქვთ ნანახი, აი განსაკუთრებით აი აი სექტანტ აი ისო თამაშობს რა ქვია. მე უცხო ოსკარი რო არემო. აა აი ჭაბურღილი რომ დამოვის და სახე ამერიკული. ა? აი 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 ზუსტად ეგ. აი ეს ტიპი, ნუ ახლა გუგონთაი ძალიან ეს კი რა ტიპზე ელაპარაკი, ტიპი რომელიც არ მდიდარი, რომელიც აბანდებს, აპროცენტებს და ასე შემდეგ შოულობს. მაგრამ ეს არ ისახება მის პირად ცხოვრებაზე რა აზრით, ანუ არავითარი სიამოვნება, არავითარი ესე აბსოლუტური ესეთი კაცრი მორალი, არანაირი ნაშები და რაღაცა, თან ხელმბედურება რა არის, ვერ მოინანდია. ყველაფერთან ერთად პროტესტანტობამ გააქრო პრაქტიკულად ყველა საიდუმლო, დარჩა ერთადერთი. Ну, метнаклебат корцинеба, მაგრამ დარჩა რა, ნათლესება. ესე იგი, ჩვენ ტრადიციულ ქრისტიანებს, რაც შეიძლება გვაკავშირებდეს მათთან, ეს რა არის? ეს არის ნათლესების თუ ნათლა მამის ძის და სულიწმინდის სახელით მოგესალმებით კატეხიზმოს თანახმად, როგორც კათოლიკური ასე აღმოსავლურ, მაგალითად სიკვდილის წინ რო ნათლავ და შეიძლება მონათლოს არაქრისტიანმაც. და ეს თუ მოკვდა ითვლება, რომ არის ნათლესება, ну, მონათლოს ხოდა ფაქტიურად ყველაფერი ეს თელეს საიდუმლობები გაქრა და ერთადერთი რაც დარჩა, აი ეს არის ყველა ძალიან საინტერესო, შრომა როგორც ფაქტიურად ლოცვა. ესე იგი, შვიდ ქრისტიანულ სიკოლეში ლოცვა პირველ ადგილზე შევიდა, შრომა მეშვიდე ადგილზე თუ კატეხიზმოს ნახავთ. აქ ყველაფერი შემოდრიალდა და სიმდიდრე და შრომა გახდა როგორც ყველაზე აქტიური ცხოვრება შრომა. მაგრამ ისე ვამბობ, ეს პირველი პროტესტანტების ცხოვრებაში აი ესეთი აი ეთოსი იყო, რომ არანაირი პირადი ცხოვრება, არანაირი სიამოვნება შერო აბანდე. ხო, ამავე დროს ხრება მათხოვრები ხრებიან, ფული არ უნდა მისცე, უნდა ასწავლო. ამ უნდა აი ეს ლიბერტარიანული და ნეოლიბერალური იდეალი სწორედ აქედან მოდის, რომ არავითარ შემთხვევაში ფული არ უნდა მისცე, მას უნდა ან ასწავლო, ან ფული უნდა მისცე. არა იმიტომ, რომ შენ ფული აი შეფიზ იყენებ ამ პროცენტს, არამედ მან რო ფულის ყადრი ისწავლოს. და ეს პირველი პროტესტანტები ცხოვრობდნენ როგორც აი ნამდვილი ბერები, მაგრამ როგორც ვებერი და ჩვენ ძალიან კარგად გეთხოვდეთ რაც მოხდა, შემდეგი პერიოდის კაპიტალიზმი თლიანად მოწოდა ამ პროტესტანტულ ეთოსს და უკვე მთავარი წინაპლანზე წამოვიდა რა ეგეთწოდებული სამოყვარებო სიხარბე და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი ფანტასტიკური, როგორ გითხრათ, რეალიზმით, როგორც მარკესი ეტყოდა და ასეთი გამჭვირვალე დარჩენილი როტ არის ასახული როგორც ამ ფაუსტის ლეგენდაში, ასევე გოეთესთან, სადაც მთელი ამ ნაწარმოების განმავლობაში ასაკეთებს ფაუსტო ლავსტორის შემდეგ ის იწყებს ჯერ საიმპერატორო კარზე მოხდება, შემდეგ ახალი პროექტი აქ ასე ვთქვათ ანტიკურების და ბოლოს იწყებს ქალაქის აშენებას. ეს აქტიური ცხოვრების ბოლოზე. Ну, არის ესეთი წარმოდგენა, რომ აქ აისახა ეს მომენტი პეტრე პირველის მიერ პეტერბურგის დაფუძნება 1734 წლებში, ხო? Ну, ეს თავი არის, რომ მაგრამ ყველაზე უფრო საინტერესო რა არის, რომ ზუსტად იმ მომენტში, როცა ფაუსტი ძალიან მოხუცია, ანუ გაიარა იმან ასე თქო ელექსირმა, ახალგაზრდობის ელექსირმა, აქ ძალიან მოხუცია, უკვე ბრმა და გონია, რომ ქალაქს აშენებენ და რეალიზაცია ხდება ცნობილი მეტაფორის, ეშმაკიოს საფლავს უთხრისო. პირდაპირი გაგებით მეფისტოფელის საფლავს უთხრის. და ეხლა რა ხდება? ბოლო მონოლოგი როგორია ფაუსტის. აი არის აი დეველოპერი, როგორც დეველოპერი ისე უყურებს აი მომავალ ქალაქს და ტკბება ამით, მაგრამ ეს ქალაქი ხო არ არის, ეს არის მისი წარმოდგენა. ანუ რა, მეგობრებო, მომავლის უტოპიური პროექტი. მარქსი ჯერ დაბადებული არ არის, აი კომუნიზმის იდეა, დაბადებული კომუნიზმის ლიბერალიზმის თუ აი მომავალი არის მთავარი დრო. აი ეს ყველაფერი არის პოეტისტა. მომავლის ქალაქი. აი პირველი урბანიზმი და ანუ მაგრამ რა ხდება? აი მაშინ გიტყვიო რომ შენი ერი ხარ და შეჩერდი, წამოვდა ხდება.
და შემდეგი მოქმედება, რითიც ფაქტიურად ეპილოგამდე რითიც გვირგვინდება, ეს არის ბრძოლა, უცებ ჩდებიან, ამან უნდა წაიღოს სული ამოდის, პირდაპირი მნიშვნელობით, მეფისტობრივ დააპატრონოს და ამ დროს ჩდებიან რა, ზეციურნი ძალნი, ანუ ანგელოზები და წაართმევენ. ამის შემდეგ გოეთემ დაწერა ის, რაც მისგან არავინ არ ელოდა და რაც არის სრულიად გამაოგნებელი პროტესტანტული კულტურის ადამიანისათვის. Გოეთე რამდენად აქ სხვა შეიძლება რამდენ მოწმუნე იყო თუ არ მოწმუნე, ეს ძალიან საინტერესო თემაა, ვისაც ეს აინტერესებს, არის არაჩვეულებრივი წიგნი ახლახან გარდაცვლილი ამერიკელი შესანიშნავი თეოლოგის, მართლმადიდებელი თეოლოგის იაროსლავ პელიკანის, თავიდან ის პროტესტანტი იყო და მერე გადავიდა მართლმადიდებლობაში და დაწერილი ეგეთი წიგნი Faust the Theologian, Faust როგორც თეოლოგი. Და გოეთეს აქ ერთი ძალიან საინტერესო აფორიზმი და ამ აფორიზმს ეყრდნობა პელიკანი, ანუ სამი ნაწილისაგან შედგება. Გოეთე ამას ეგეთ რამეს: როგორცო მეტაფიზიკო, როგორცო წერლებიო, ესთეტიკოსებიო, ჩვენ ვართ პოლითეისტები. როგორცო მოაზროვნეები, აი როგორც ბუნების მეტყველები ვართ პანთეისტები. პანთეისტები მილასურა ბუნებები. მაგრამ როგორც მორალისტებიო ვართო მონოთეისტები. არახელოდ საინტერესო მსჯელობა, ანუ მორალს აქ მხოლოდ ერთი საწყისი, ანუ ღვთაებრივი, კანდიც ამასამომ და ბუნება შეიძლება ეს აქიდან არის, აქიდან ამაზე აქ ამაზე აქ ძალიან საინტერესო წიგნი, აი როგორც ხვეთი არის ყო პელიკანს და ბოლოს რა ხდება, ხდება სრულად გამოუგნებელი რაღაცა პროტესტანტული კულტურის ადამიანისთვის. ფაუსტი სული მაღლდება და ვის მიხვდებიან მას ტრადიციული კათოლიკე ეკლესიის და გარკვეულ ეტაპამდე მართლმადებლურისაც წმინდა მოები ეკლესიის დოქტორები. ჯერ ეს არის პატერ ექსტატიკუს, ანუ ჩვენ, ესე იგი, ის რაც პროტესტანტიზმმა გააგდო, ჩვენეთითი ვერ მონაზრული ცხოვრება, იმ ქვეყანაში ფაუს დახვდა როგორც იდეალი. აი ეს არის ყველაზე უფრო გამაოგნებელი და რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი გოეთეს და პირველი ეტაპი, ესე იგი წმინდა მწვრთნობის, იმიტომ რა არის ზეცაში რა ხდება, ზეცა უკვე მიწაზეა დაწერული, თუ ჩვენ ჩვენეთითი ცხოვრ, თუ ჩვენ უჭვეთ ღმერთს და მუდმივ ლოცვაში ვართ, ხო? უკვე აქ არის ზეცა. ამას თავის დროზე პლატონი ამბობდა, მე ყველა ეკლესიის მამაი მეორებს, როგორც ბერძნები, ისე სირიელები, ისე ეგვიპტელები და ასევე ლათინები. პირველი ეტაპი ეს არის პატერ ექსტატიკუს, ანუ ეს არის მისტიციზმის ფორმა, რომელიც არის ორიენტირებული ღმერთის განცდა, როგორც სიხარულის განცდა. მეორე, პატერ პროფუნდუს, ანუ ჩაღრმავებული. მესამე, პატერ სერაფიკუს, აქ არ ვიცი ახლა რამდენად. პატერ სერაფიკუსი იყო ამ დროს წმინდა ფრანცისკე ასიზიელის, ესე უწოდებდნენ, სერაფიმისეული მამა. და ყველაზე უფრო საოცარი, რაც არის პროტესტანტობისათვის, იმიტომ ყველაზე პროტესტანტულ კულტურისთვის, რომ ერთ-ერთი რაც მოყვა ამ პროტესტანტულ რეფორმას, იყო ღვთისმშობლის კულტის გაუქმება, რადგანაც ეს ჩდება მე-14 საუკუნეებში. რადგანაც ყველაფერი უნდა იყოს როგორც პირველ მეორე მესამე საუკუნეში, ღვთისმშობლის გადააგდეს. Ну, აღლაპარაკო ხალწერა და ასე შემდეგ და ამაზრით პროტესტანტობა სხვა არაფერია, განსაკუთრებით აღმოსავლელი კულტურის ადამიანისათვის, თუ არა ხატმრძოლობის გამეორება. ხატებიც არ შეიძლება. აქედა, ну, მე ლაპარაკობ აი პროტესტანტობაზე, ან მე-16-17 საუკუნეში. დღეს უკვე პროტესტანტული ეს დენომინაციები ალბათ მცირე გამონაკლისის გარდა თავის უკანასკნელ დღეებს ითვლიან. ბევრი რამის გამო, მაგრამ ახლა მაგას თავი დავნებოთ. და ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდეგ ხდება ის, რომ თავად ღვთისმშობელი ეგებება მას, მეორე მამა დოქტორ მარიანუს, ანუ დოქტორი, რომელიც მეტყველებს ღვთისმშობლის შესახებ, და ღვთისმშობელი ამას ორ ფრაზას შეახოდებს. პირველი ნაწილი თავდება, აი ლავსტორი ცუდად თავდება, მისი შეყვარებული მარგარეტა, საიდანაც არის ოსტატი და მარგარეტას სახელი იღუპება და აღმოჩნდა, რომ გადარჩა, ხსნილია და აი საიქიოში მოკლედ ხდებიან ერთმანეთს ფაუსტი და აი მისი პირველი სიყვარული. და
და ბოლოს არის ესეთი მისტიკური ხოროს მისტიკუს, ანუ მისტიკური ხორო ასე ბოლო ფრაზებია. Aber es ist etwas, das ist alles Vergängliche ist nur ein Gleichnis. Quellaperi, Rats als Armavali, Ari Roberts, Schedareba, Rats Aran, Ragats als Rukavs, Platon und Lüge. Der Bolopraza ist das ewig Weibliche, zieht uns hinan, Maradiul, Weibliche, Anu, Rusebi, es ist eine вечne женственность. Asta mă accesează. Maradiuli, rațar calul, maradiul calul s-a scris. Gvezi de băzevit. Nu, e, tam sunt plăcele băgavi, că trebuie să fac un cristian lui Gagin, tu știu, eu ce am avali, Adam Menus, da. Arvate mă lucru, olta se rapim, da se da cherubim, da se rogur, se putea te bizantiuri himni, băi uneva. Mă gândesc, ele vă scoarați, nu, câte scoap filosofiuri, azi, ceau tu trăari, se evi vaiplice. Amaze nu e ca tel tome bizer, am mogat pausti ca dacia. Ademene romelis, tel tsoreba, iho aiam, șroma sa da gardjaši. Romelis ai șroma da gardja unde da pase gude de turme, șroma da gardja chiar paste baramit, rogurc angelus da coru amops, intenția nu ganzrahua. Zale sa interes momente, esar zale tradiții momente, urmesi, esati pirul de cristian, nu pe momente, romelis de gandere și în așa როგორც კათოლიციზმში ასევე მართლმადიდებლობაში. Აი, რა გამ შეიძლება ესე გამოიგოს, რა თავარი არის რამდენად, რა თქმა უნდა, საქმე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია ჩანაფიქრის უანგარობა, განაზრახის უანგარობა. Და სწორედ ამიტომ გადარჩა ფაუსტი, ნუ ყოველთვის გოეთეს, ასე ვთქვათ, გოეთეს რაც დაისახა, რაც კონდა ჩაფხებული, აი ეს ასე განახორციელა გოეთემ. Და როგორც ხედავთ, არის არნახულად საინტერესო რა, რომ ერთი მხრივ არის საოცარი ესეთი მომავლის ნიშნების დანახვა, მეორე მხრივ რაღაცნაირი მიბრუნება ამ ტრადიციულ ევროპულ ღირებულებებთან, ანუ ტრადიციულ ევროპის სათავეებთან და ტრადიციულ ევროპის სათავეს ყველაფერია თუ არა ქრისტიანობა, იმიტომ რომ ამის გარეშე ევროპელი ხალხები იყვნენ ბარბაროსები. Da, Cristianul Basta Mertat Mire, civilizația, azi mibruneva, am sulet, s-a scris septa de la Stauria, sulet gama ognibeli, pinali, se va avea ca să cutrebi. Profesorul culturii s-a demiat, s-a dus, ruța, sigi, paustit, tauteba, aia, cu atât se tradiția cristianului, ciuretiti, ideale, bite, am ciuretele, misticosi, misticuri, mame, bite, misticuri, coroti, tahti, șoblit. Ramat s-a numit Samuel Zalen, de aici cam mulți, dacă uite, sunt mega vreți și ro, pentru că se bea chitre unul la tot dasășește. Mă astru cu uite, în pausă de tacera, simplu am de izgardeț o la atât sfârșit de turme cels, simplu am de ram de imi tuit adre, cam o cădă, mi se simplu smere, ucă, mă vrem, mi se sautorul redacțit, țadia, da, როგორც ეკერმანი გვეუბნება, მისი ბოლო სიტყვები სიმბოლის წინ იყო ესეთი მერლიხტ, მეტი სინათლე. Არსებობს ესეთი მთელი ჟანრი გამოჩენილი ადამიანის უკანასკნელი სიტყვებისა, ხო? სოკრატეს ბოლო სიტყვები იყო ასკლეპიოსის დაკვლა არ დაგავიწყდეთ, ასკლეპიოსის მამლის დაკვლა არ დაგავიწყდეთ, რაც ნიშნავდა იმას, რომ მე მივდივარ და გავთავისუფლდი აი ამ მიწიერი ცხოვრებისაგან და ეგეთი ჩვეულება იყო საბერძნეთში, რომ თუ გადარჩებოდა პაციენტი ასკლეპიოს, როგორც მედიცინის ღმერთს უკლავდნენ შავ მამალს. Და აქ სოკრატემ შეატრიალა, რომ რჩებითო აი ეს ხართო აი ვინც არის ჯერ კიდე ტყვეობაში მიწერი ცხოვრების არის აუტოპი და ვინც საიქიოში გადადის და ღმერთს ეზიარება ის სიამოვნებაში მოჩააის. ბოლო სიტყვები ეს არის სოკრატეს. არსებობს კიდე ბევრი ისეთი, ხო, ნუ ესა Iulius Caesar მიეწერება შენს ბრუტუს ასე შემდეგ, არა. Ჩვენი მაცხოვრის ბოლო შვიდი სიტყვა, ანუ ბოლო შვიდი ფრაზა, მთელი ჟანრი არის დაწყებული გრიგორიანული ქორალებიდან და დამთავრებული თუნდაც იოზეფ ჰაიდნის უშველებელი მნიშვნელოვანი კანტატით, რომელსაც ესე ეკუია შვიდი მაცხოვრის შვიდი სიტყვა. Ხო, და აი გოეთეც
გოეთეს აი ამ ტრადიციას ბუდას ბოლო ფრაზა არ გათავისუფლებაზე და ნირვანაზე ზუსტად არ მახსოვს ბუდას ბოლო ფრაზა მაგრამ რაღაც თქავს ერთ ადამიანს არ დაწერილია შეგარებული გოეთეს ისა ბუდასა და სოკრატეს ბოლო ფრაზები და გოეთეს მერ ნიხტა ნუ სინათლე თუცა არის სხვა ესეთი მოდერნისტული ტიპის ინტერპრეტაცია რომ ფარტის გადაწერას გულისხმობდა მაგრამ ამის მერე როდესაც აგონიაში ჩავარდა ბეკერმანი ამბობს რომ წერდა ბოლომდე რაღაცას და ერთადერთი რაც გააჩია ზეწარზე რაღაცას ეს თითი წერდა პირველი გაარჩია რომ W რასაც ვამბობ ინგლისურში გერმანულ დამოკიდებულებას და ყველა W და მე შეიძლება ვარ ჰაიდარ ვიცი ანუ ჩეშმარიტება ესე გარდაიცვალა და მე რეკემა საკახწერილი რომ აი რაღაც გარბანვის დროს რო ახალგაზრდა კაცის შეეული ხომდა ასეთი ამ საერთოდ ძალიან ისეთი მრავალხრივი ადამიანი იყო მრავალხრივი 70 წლის რო იყო ხომდა ბოლო რომანი რასაც მოყვა გენიალური ლექსი მარენბადის ელეგია და რეკეტი გადმოცემა 80 წლის გოეთე ეკერმანთან ერთად დადის ვაიმარის ბაღში სასახლეს და ძალიან ლამაზ მოგონდა მოიარე 25 წლის ამ და გოეთე გაჩერდა თვალი გააყოლა და ეკერმანს უთხრა რას არ მივწოდე ჩემო ეკერმან ეხლა ისევ 70 წლის როლი იყო ეს კი რა არის ეს ევი ვაიბლი როგორც ჰერმან ჰესე იტყოდა ალბათ აი ეს ყველაფერი ეს მარენბადის ელეგიის ულრიკე ფონ ლევენცოვი ამას და ესე ფონკალს არა ამას მანამდე ვინც ეს მარენბადის ელეგიი ვინც ისაც მიუძღვნა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ქალი იყო მის ხოვრებაში ნუ პირველი ხო შარლოტა ბუფი ხო ის გამოც კი ნაკავთავი მოიკლა და ვერტერში აისახა ეს ამბავი და ბოლოს აი ასე ამაღლებულად თავდება ყველაფერი როგორც უნდა დამთავროს ამ დედაღთიშობლით ეს გამოც შეიძლება ვთქვათ რომ არ არის შემთხვევითი აი ისევის იუროსლავ პელიკანი აღნიშნავს რომ სამი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მეტაფიზიკური რელიგიური თვალსაზრისით ევროპული ნაწარმოები ეს ვამბობ ნაწარმოები რომ ყველა არ არის მხოლოდ ლიტერატურული ესე იგი დანტეს ღვთაებრივი კომედია გოეთეს ფაუსტი და ვაგნერის პარსიფალი იწყება ფაქტობრივად ერთნაირად და ერთი და იმავე ლიტურგიულად აღნიშნულ დროში დანტეს ღვთაებრივი კომედიის დასაწყისი ეს არის წითელი პარასკევი გოეთეს ფაუსტი იწყება დიდ შაბათს და გადადის აღდგომაში და ასევე რიჰარდ ვაგნერის გენიალური ლიტურგიული დრამა პარსიფალი სადაც ევქარისტიული დრამა მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით უღრმესად ტრადიციული ქრისტიანული ესეც დიდ შაბათს იწყება და ამხრივაც ფაუსტი მიეკუთვნება ამ დიდი ქრისტიანული ევროპული კულტურის ერთ-ერთ ყველაზე უფრო ფუძემდებლურ ნაწარმოებთან თუ ტექსტთან რიგს. დიდი მადლობა. შეკითხები თუ აქვს აუდიტორიას? თქვით რომ მდიდარი ვერსიის ბასასუფევში და ამ სიმდიდრეში იგულისხმება ინტელიგენტური ინტელექტუალური და ფიზიკური სიმდიდრე. ეს ერთი კითხვა გამიჩნდა, რატომ ინტელექტუალურიც სიმდიდრე და მეორე კითხვა, რატომ გავავლეთ ჩვენ პარალელი, თუნდაც აი ეს მომავალ კომუნისტურ იდეებთან, როგორც იყოს ქალაქის შენება და ასე შემდეგ. აი მეორე ნაწილი ცოტა ბუნდოვანი რა შეჩემ. არა, საზოგადოდ ურბანისტული იდეა ქალაქის შესახებ, მომავალი ქალაქის შესახებ. არა, ესე იგი ყველა არქაული კულტურის, ტრადიციული კულტურის იდეალი ეს არის პასტორალური ყოფა, ანუ ადამიანებს აწყობენ მიწასთან. და ქალაქი რა არის? ქალაქი არის ის, რაც ძლიერად ადამიანის ცდება იმყოლოდა. და უფრო მეტსაც გეტყვით. ვინ არის პირველი ქალაქის დამფუძნებელი? კაინის სახელმწიფოში ხდება. აბელი არ დაკავშირებული პასტორალ რასაც ყველა პირდაპირ განწყემს და ეს ხო და აი კაინური ცივილიზაცია არის ამაზე თქვა. მაგრამ ესე ვამბობ ღმერთი ყოველთვის არის ადამიანთან. რაც არ გამცდარი არჩევანი გააკეთოს ცივილიზაციური. ხო? ამაზეთ ქალაქის სწორედ ამას გამოხატავს და მე გაიხსენეთ ესე იგი მთელი მე-20 საუკუნე, მე-19 საუკუნის რომანი რა არის? ქალაქის შესახებ და ქალაქის. დიკენსი, ბალზაკი, დოსტოევსკი, სადაც ქალაქი არის ყველგან, ყველა მათგანთან
are როგორც უმადლო, როგორც საშიში სულისათვის დამღუპველი, როგორც მატერიალურზე ორიენტირებული, რომელიც აი დაისენ დიკენსთან ეს პატარა მშრომელი ბავშვები, რომელიც მაგასაც თვითონ მოუწია. გაიხსენეთ მამაგორიოში ქალაქი, აი ეს დეველოპერული კომპანიები ძველ პარესულ წვავენ მამაგორიოში და შეგნებულად. Rom ახალი სახლები აშენ. Ან ცოდვის საწესო. მეგობრო, ამერიკა მოხდეთ თბილისში რახდება ეს შეზდოლები. Мама გორიო გამაგებინა ქართული კაპიტალიზმის, ქართული კაპიტალიზმის სულისკვეთება. ასე რომ ამ ხო და გაიხსენეთ ყველგან ქალაქი არის აი ეს სწორედ ეს, მაგრამ ეს რას ნიშნავს? ეს იგი ეს იგი ქრისტიანული პოზიციიდან როგორ უნდა იყოს? ჩვენ მიხდება მოქმედება და ოფნა ისტორიაში. ისტორია არის კურთხეული ღვთის მიერ. ანუ ეს კი არის იმას კი არის, რომ წარსულს უნდა მიუბრუნდეთ. ჩვენ უნდა უპასუხოთ თანამედროვე გამოწვევებს, როგორც სწორედ ქრისტიანული სულიერებიდან გამომდინარე და ყოველთვის ვიპოვით პასუხს. ჩესტერტონის გენიალური ფრაზა: ყველა დროსო ყავს ისეთი წმინდანიო, რომელიც განსაკუთრებით უპირისპირდება ამბროსო. დროის დროსთან დაპირისპირება challenge the responses ნიშნავს დროის გაგებას. არა უკან მიბრუნება, არა სწორედ ამ კონკრეტულ დროზე პასუხი. ხო? როგორც მაგალითად მე-20 საუკუნეში ერთ-ერთი უდიდესი წმინდანი კათოლიკე ეკლესიის მეფე მაქსიმილიან მარია კოლბე, პოლონელი, გერმანული დანიშნულების პოლონელი, რომელიც იყო აბსოლუტურად აქტიური ქმედებითი ორდენის წარმომადგენელი თავის ორდენს დააწერა. ჰოლოკოსტი დაიღუპა. როგორ დაიღუპა რეგენცე? 42 წელია და ნუ ამუშავებდნენ რა ფორსები აუშვიც ბეკენაში ყველაზე ერთ-ერთი საშინი და ერთ-ერთი არის რა იქ უსავი ამ აუშვიცის რაღაცა მუშა რაღაცა საშინელი სიძმები გადა და ვერ გაუძლო რა და უნდა კარცელში ჩააგდო კარცელში ჩაგდება ნიშნავს არაჭმევენ და ბალნი მოკვდება და მაქსიმილიან მარია კოლბე რომელიც ბერმონაზონი იყო და უკვე დაჭერილი იყო როგორც უპირისპირდებოდა ნაცისტს როგორც ქრისტიანი. ან უთხრა კომენდანტს ეს ვინც იყო რა მოკლედ ზედამხედველი რომ ამასო შვილები ყავს და მე არ შემძლო ვარო და მე შეიძლება ვო მე მაგის დასვო. დაუშვეს ესეთი რაღაცა რა ესეთი სულგზელობა და მართლაც მოკვდა იმაში რა ქვია კარცერში მოკვდა. ყოველდღე ნუ კათოლიკე მედელზე ევალება არავის თუნდაც ის ყოველდღე უნდა ჩაატაროს წიგვა და მესას რო ატარებდა და თელ ამას ყო ესმოდა რა და ბოლოს უკვე ძაან რომ დასუსტა იმისაგან ხო გერმანელებს ყო ესმოდა ეთანაზია ძალიან ჰუმანისტები ანუ მოკდინება იმითი რა ქვია ნემსი გაუკეთეს და მე რო გამოხდა ხანი რომ დაიწყო მისი ასე ვთქვა პროცესი რო აღიზრა კანონიზების ანუ წმინდანად შერაცხვის ის ვინც გაუკეთა ჯალათი თვითონ გამოვიდა იმასე რა ქვია რა ქვია ამ პოსტულატნულ ისე რა ქვია კანონიზაციის დროს გამოვიდა და მოყვა ეს როგორ მოხდა რა თავის დრო გამოუწოდა იმ ახალი და რაღაცა და ის იმდენად შეიძრა ეს ნაცისტი ჯალუქტი რომ მე მოექსა ქრისტიანი გახდა კათოლიკე გახდა ხო და აი ეს ეს მომიდა რომ ესე იგი მაქსიმილიან მარია კოლბე ხო რომელიც დროის ესე იგი მოქმედებდა ამ თანამედროვე ცივილიზაციის მიღწევების გამოყენებით რაღაც გაუმჯობესა ეს ანტენა და რაღაცა და რადიოზე თელეამბები ხო ამავე დროს უპირისპირდებოდა რას აი დროის ამ ტენდენციებს რომელიც გამოიხატა მაგალითად ნაციზმისაკენ ხო მოკვდა იმაში რა ქვია აუშვიც ბერკენაუში და არის მაგალითი სწორედ როგორ უნდა იქცეოდეს როგორ უნდა იქცეოდეს ქრისტიანი ხო ნუ ყველასე რა თქმა უნდა არა ეს ქრისტიანი გაგეთ ყველას ეულება რომ მისდიოს ასეთ ცხოვრების წეს. არა, ნუ რა თქმა რთულია, მაგრამ აი ამას ვამბობ, რომ ყველა დროს თავის ესეთი თუ შეიძლება ასე ითქვას, თავისი წმინდანი ყავს. რაც შეეხება აი პირველ შეკითხვას უკაცრავად ისა რა პირველ შეკითხვა ინტელექტუალურად. ო, ინტელექტუალური. ხო, ძალიან მარტივია ამას პასუხი. გაცემა ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც არის განათლებული, ვარდება ამ პარტანებაში.
როგორც აპარტამენტებში ვარდება ძალიან დიდი ადამიანი და გონე რომ ყველა სხივა შეუულია, ასევე ძალიან განათლებული ადამიანიც, როგორც ეს აიგითხავს და გონია რომ ვიღაც გლეხზე მაღლა დგას. მარტივია და მე აღარ ლაპარაკობ უკვე სული ყველა საშიშრა სპირიტუალური მომენტები, ყველა ადამიანს რომელსაც მართლა მისტიკური ტალანტები აქვს და ამას იყენებს სხვა დანიშნულებით. ამის მაგალითებიც არსებობს. ყველაზე უფრო ძიმე ეს არის. აი როგორი მოდაქცევა? ანუ რა ტალანტები თქო? მისტიკური? ნუ როგორი გითხოთ, აი ეხლა მე რომ არ ვლაპარაკო ამ ვიან დას არ დავძიე რაღაც ისეთი კომპიუტერული ისტორიული მაგალითი მოყვი. იქეთ აი წაიკითხოთ ჩარლზ უილიამსის რომანი, ჩარლზ უილიამსი იყო ტოლკინის და ლუისის მეგობარი, ინკლინგი ასევე. Da, este misticul roman, romul s-a scuia. Colat smindis, tam de ti. Englisurat, All Hallows Eve. Rusulat, canon всех святых. Talie, dar și romani, are ce. Misticul detectiv. S-a dat țara, a țara, mi-s sora de sete ademian. Romul s-a scuia, didi, este spiritualul, toată se nicebi, da, i reneps, nu s-a șinuat. Simon Clarke ese kuyo personaj. Ano, mogesaund Rodrikshi, sheleba ekh pausan kavshe sherezbolt, radgan diskussia antemaze tsavida, vida ro gavobzelo. Religiurat rogotsi dogmatikurat kristianobashi, is saris natkomi ro artseti adamiani da sqdar moxsob artseti ojakhis silarebas amda sheebus. Garda amisa natkomi esit rom gmerti me sheleba zutad ver ცენტრებას ვერ ახთან თუმცა გაძლევს უნარს რომ შეიმეც რომ შემეთ შემეცნება აუცილებელია საჭიროა და შეიძლება თუმცაც ეს ნიშნავს რომ დაარგვეცნებები და არ მიყევი უფრის გზას და ეს ორი ერთმანეთს უპირისპირდება და უტოპიაში მივიდივართ თუ უბრალოდ მიგვიჩნევი ან მოგვიწოდებს იმისკენ რომ ზომიერება დაუცვათ ყველაფერში და ანუ არსებობს საზღვრები განათლებასა და სინდიდრეს საზღვრები და აბსოლუტურად გეთახმებით ეს გიგო მდიდარი ადამიანზე რომ ლაპარაკოთ, ლაპარაკოთ არ მხოლოდ ფიზიკურად, არამედ ხო გასულ ეს ძალიან კარგი აფორიზმი როა რომ ყველაზე სამართლიანადო ამ ქვეყანაზე არის გონება გადანაწილებული. რატომ არავინ არ უჩივის მის ნაკლებობას. ანუ ამაზე ჩოკოლადი ბიძრები ვართ. იმიტომ რომ არის ჩვენი ხო, არა, მაგას ასავე რომ დავალებით, ყველანი გარკვეული ჩვენ გვაქვს რაღაცა ისეთი, რომელიც არის ჩვენი სიმდიდრე. Dacă da poți de simțire era, să cutare tavi. Dacă să amândoi să cutare tavzu uaris tkma. Da ara chovreba ara să cutare gegmis mihebit. Aramet im gegmis mihebit, romelits gmertsa akchentvis. Ai sara qolaz de simțire, să cutare nebu. Kho da iro unda moaher kho. Ai gar. Anu sigata ke amandro sulieri, kho? Ara marto fizikuri. Kho, ara aroks arsebeti ro var sulieri. Sheleba. Tu ადამიანს სიმდიდრე არ ამძიმებს და მისთვის ეს არის ჯვარი ან ეს არის რაღაცა გარკვეული საშუალება, ხო, სხვის დასახმარებლად. ხო, ესე იგი ცხოვრობს. ანუ ან პასუხი ბევრი არსებობს რა. ხო, იმიტომ რომ მაგალითად შეგვიძლია მოვხმოთ ბიბლიაში ერთ-ერთი მონაკვეთი არის. შემეცნებაზეც იგივე ითქმის, ანუ თუ ჩემი ცოდნა მორალს არ ეფუძნება, ამორალური ცოდნა არის ფაქტობრივად ამორალური ცოდნა არის სწორედ ის რაც ამართლებს დაუშვათ ისეთ რაღაცას როგორც არის ატომური არაღის გამოყენება იაპონიაში რომ რა ქვია ხო გამოცადეთ ხო ექსპერიმენტი ჩავატარეთ როგორც აი თუ როგორც ექსპერიმენტ თუ ნაცისტები აკეთებენ ექსპერიმენტს დაუშვათ ამ იაპონელ ნაცისტებთან გერმანელ ეს დაუშვებელია და თუ ლიბერალი აკეთებს ექსპერიმენტს ეს დასაშვებია, მაგრამ ნუ საბედნიერო ის დრო მოვიდა რომ უკვე ყველაფრის კრიტიკა შეგვიდა. ხო, მაგრამ საჭიროებამდე ხო არ მიდივართ ამ საჭიროებებამდე მე ანუ ეს კითხვა ისეც დავიბადე ძალიან გამიხარდა რომ ამთანაზე იყოს ეგრე ანუ არ მახსოვს რომელი რაღაც ბერძი არის პატარა მონათხრობი ინდრიაში რომ ყოველთვის ხოდა ხმეთ რომ მეცა ბევრი საშუალება ოქროს სახით რომ დახმარება და გაჭირებული ეს ბავშვის სახლი აეშენებინეს ხოდა მუდამ ამაზე ვუწოდა მაგრამ ვერ იღებდა ამას მართისგან და ერთ დღესაც მიიღო ეს ქონება თუმცა იმედად ვეღარ განკარგა სწორედ მთელი ის ქონება წაერთვა
და თქვათ ისეთ ადამიანმა მიიწვიეს მისი კონდა რომელსაც საერთოდ არ სჭირდებოდა და სულ იმედებით გამოიყენეს და ამ ყოველფერს ხო მიყოთ საჭიროებამდე ანუ ხო არ არის რომ უფალს განსაზღვრული აქვს ვინ ადამიანს რა დოზე სჭირდება შემეცნებაც და ასევე თანხაც და შესაბამისად განსაზღვრული ხო არ არის თქო ადამიანის ლიმიტები ანუ კარგი შეკითხვა ეს სხვა შორის პოეტესთან ეს ნაკლებად რა კრისტოფერ მარლოსთან დოქტორ ფაუსტოში არის ეგეთი მომენტი რა თუნდა ეხლა ეს ჯადოქრობა და ჯადოსნობა მაგია არის თუ არის საჭირო ეს ძალიან სერიოზული თემაა და ძალიან კარგი რომ ეხლა შევეხეთ ეს მაგიას აქვს თავისი დანიშნულება ძალიან სერიოზული განსაკუთრებით რენესანსული პერიოდის მაგიას რომელიც ეს დამოკიდებულება რენესანსული პერიოდის დამოკიდებულება მაგიასაც მიდგენდა ცოცხალია და პოეტესთან ეს ძალიან კარგად მაგია ეს არის ძალაუფლების საშუალება და ძალიან ხშირად მაგია და მეცნიერება გაგებულია როგორც ერთი მეზობლის ორი მხარე მნიშვნელოვანი არის ის რომ ფაუსტი უარს ამბობს თეოლოგიაზე და უკეთეს ცხოვრებაზე და გადადის აქტიურ ცხოვრებაში. მარლოსთან ეს როგორ არის ნაჩვენები? რომ მაგიის საშუალებით ის დაეუფლება რას? ამერიკის კონტინენტიდან წამოსულ ოქროს. ეს მოტივი არ არის ყოველ შემთხვევაში გოეთესთან. გოეთესთან ისევ მთავარი მომენტი არის ჯერ ლავსტორი, ანუ ცუნება. პეტრენის მარგარიტას რომელიც ცხოვრობს პატრიარქალს აბსოლუტურად ესეთ აი ესე ვიტყოდი საშუალო საუკუნეებრივ სამყაროში სადაც აღსარებაზე დადის დედა და ძალიან ისე ცხოვრობენ ღარიბულად მაგრამ ეს არის ასე აჩერება კეთილშობილის იღარიბო შეიძლება იყოს ხო და აი ამ სამყაროში იჭრება იჭრება ფაუსტი და მეფისტოფელი და ანგრევა ყველაფერს ძალიან საინტერესო მომენტია მაგრამ აი მარმუსთან არის მაგია მაგის რა დანიშნულებაა ორი დანიშნულებაა უფრო ზუსტად სამი მთავარი დანიშნულებაა მაგია ეს არის ინსტრუმენტი ძალაუფლების სიმდრის ძალაუფლებისა და სიმდრის მოპოვების და ასევე ეროტიკული წარმატების აი სამი მომენტია ну первый сам что думаю вас об этом а ну это ведь магия базрегули амобедро როგორც да гвердю гвердце мидис вопрос магии да медицинской истории а магалит исаак ньютон რომელიც არის თანამედროვე რაციონალური ფიზიკის დამფუძნებელი და მათემატიკის ამავდროულად ცხოვრების ბოლომდე ატარებდა ალქიმიურ ცდებს ოქროს მოპოვების ძალიან შემთხვევითი და ეს კავშირი მაგიასა და მეცნიერებას შორის გრძელდება მე-19 საუკუნის გარკვეულ პერიოდამდე. ესე იგი, მეცნიერება როგორც ასეთი არა, თანამედროვე გარკვეულ პერიოდში ჩაისახა სწორედ იმაში, რასაც შეიძლება ვუწოდოთ ეს ალქიმია, მაგია და მთელი ეს ინფრასტრუქტურა მე-15 საუკუნეებს. არ არის შემთხვევითი, ისე მეორებ, რომ არ არის შემთხვევითი მარლოსთან აი მაგიისა და ჯადოსნობის მეშვეობით ძალაუფლების და სიმდრის ეს უარსაბობს წმინდა მეცნიერებაზე რომელიც სულელებასთან არის დაკავშირებული აი ორი ანგელოზით გამოჩდება არის თარგმნილია თუ არა დოქტორ ფაუსტოს ქართულად ორი ბოროტა კეთილი და ერთი ეუბნება რომ აი დივინიტი იქ არის სხვა შორის ერთ ძალიან საინტერესო მომენტი რომელიც ხშირად აი ეს თუბი ორნა თუბი ხო ოპნარობნა საკითხავია ეს არის. ისიც ინამდვილეში რა არის? ძალიან საინტერესო მომენტია ის. მარლოსთან არის განსხვავებით შექსპირისაგან, მარლოს ხომ დამთავრებული უნივერსიტეტი, ეს რაც ნიშნავს, რომ იცოდა ბერძნულ და ლათინურ. შექსპირის დამთავრებული, შექსპირის სურათი 700 ცნობა გვაქვს, ეს პირდაპირი დოკუმენტი. და გაგვაგად ისიც თანამედროვის გადმოცემები და ну მე ამიტომ გაჩნდა ეს პირველად წარო პირველ დოკუმენტების და სიმწირის გამო გაჩნდა რომ ამ დროს ეს სრულ შექსპირის რაც წერება 90% არის სიშუმელი ხო და ნუ ბეკონია და ისარ და ეს არის შექსპირი ხო და
E care e un moment de scoat șoris, Marlos Faustis, primul monolog, ai rogul mobis de scoat la perimiatul, gada care este teologul, țigne vide, ma șoris, on cai meon, în bezul de sare, ți bezul de sare, e snișneos aristoteles metafizica, să nu vedeți ce heba, moțuleba arsebuli sa de arsebuli ce sa. Anu inglisul a tu gada, tu arnot, de sare, tu bi orno, tu bi. Am tu gornă tu latinul ăsta tu vitcă tu gornă tu bi. No? On kai me on e questivo. Anu es aris sa universiteto curriculumis sagitchi, როგორც თქვენთან აი მაგალითად multiple choices, ну тема, რომელზეც უნდა უპასუხოს სტუდენტმა. Ყოფნა არ ყოფნა. Თუმცა რა თქმა უნდა, Shakespeare-თან ამან ცოტა სხვა ინტონაცია შეიძლება. Წარმოშობით, ეს რა არის, ცით? Ისე აბა, პროფესორს ფილოსოფიის ერთ-ერთი დაზბილეთები აღარ არის. ერთ-ერთი საკითხი რაც უნდა ჩააბაროს სტუდენტმა ფილოსოფიაში, ანუ მეტაფიზიკაში. Თუ გორნო თუ გი როგორც on kai me on. Მოკლედ, გამომდინარე ბევრი რაღაციდან, ესე იგი, გარკვეულად მევიტყოდი, რომ ფაუსტი თავისი ასი არის საუნივერსიტეტო ნარატივი. Და გოეთესთან საბოლოო სახე ესეთი მიიღო, როგორ ტოვებს ადამიანი უნივერსიტეტს იმისათვის, რომ იცხოვრობს კლიანი ცხოვრებით. იქ არის ერთ ესეთი ადგილი, რომ ესო შემიცნება და რაღაცები რო არის აბსოლუტურად რა ქვია, ნაცრისფერიო. Ხოლო ცხოვრების ხეო მუდმივად მარამწვანეა. ანუ თვითონ ძალიან ესეთი მიუხედავად ის რომ ბევრს წერ და ამავე დროს მოგეთხარ ბევრ რომანები და ასე შემდეგ და ამავე დროს ძალიან ესეთი ბევრი გაგებით ესეთი ცხოვრები ცხოვრობდა. Ანუ თუ ადრე მარლოსთან და ამ პერიოდში უნივერსიტეტს უპირისპირდება მეფისტოფელი, როგორც მაგია და ახალი ტიპის მეცნიერება, ტრადიციული უნივერსიტეტი ეს არის რა, სულიერება, თეოლოგია და ასე შემდეგ. გოეთემ სხვა მიმართულებით წაიყვანა ყველაფერი, აქ ახალ საუნივერსიტეტო ცოდნას, ანუ კაბინეტურ მეცნიერებას უპირისპირდება ნამდვილი სიცოცხლე, რომელიც არის გარეთ. Მე ესე დავარქმევდი ამას. ეს არის პროფესორი, რომელიც დარღვევს კონტრაქტს უნივერსიტეტთან და მაგის მეშვეობით მიდის, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში და ეროტიკაში. Თქვა და ასე, მაგრამ მაინც გადარჩა. Ბოლოს სწავლობდით. Rato gadarci. Adesso che la sera è che. Sulle sue spirita, in alta al boicolo. Ხოთავდან ესე იწყება ხო? ესე იგი შა დიდი შაფოთია ამ მონოლოგს წარმოს ყველაფერში მეტგაცრუებულია და აი თავიდან მოიკლას ფილოს ის შამენ და დალისმები და ზარების ეკვატდება და ეს გადაარჩენს. არ ვიცი შეიძლება როგორ გითხრათ რატო გადაარჩინა? შეიძლება იმიტომ გადაარჩინა რომ თვითონ მოგლე ეს ყავდა შეიძლება სწორედ რაღაცა ძალიან ღრმა ქრისტიანული ინტუიცია, ხო? ადამ ან ისეთ ადამიანს და როგორც არის გოეთე, რომ ესეთი ადამიანიც შეიძლება გადარჩეს თუ არის რაღაც ისეთი, აი დოსტოევსკის აქვს ესეთი ძმებ კარამაზოვებში, რომელიც ეს ძალიან მაგარი ადგილია ესეთი. ივან კარამაზოვს აქვს შემოტევა თავისი პარანოის ძიმედარი და კარი ესეთი ეპიზოდი ბოდვის. Ну, ყოველთვის დოსტოევსკის ესეა გამართლებული, თქვა ეს მისი ფანტასტიკური ეპიზოდი, ეს ვაკი ელაპარაკება. Два Карамазовს. Да, ну, ესეთი მთავარი мотиви არის ის, რომ ეს ეუბნე Два Карамазовი ეუბნება, რომ შენი წარმო სახვა ხარ და მე ეს გარკვეული აზრით მეურდება თომას მანის დოქტორ ფაუსტუში, იქაც დაახლოებით ძგავს იმ უფრო დოსტოევსკი და არის ყველაფერი ვინემ გოეთე და ოსუპაში.
Da, îi care ești adgili, ești mai cum ai găsit istoria, să nu ești la altă țară, nu ți-i cauți, omul are vis, ai cartul de urmărit, s-a întâmplat și tot s-ar fi semnat Adam Bins. Dar dacă ți se bucură, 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 Gmeți mă rog, am uitat în Hahus Meșoiovic. Hodai și el, ai... Ai zvoache, mă angaru. Poți, asta are rar șans, mai zis. Ai, poți să asa bubsi, zice, zice, monologia, ro. Angel nu se bea bubben. Visa cu ai zvoangaru, suvili, conda, o imis gada ce ne șegui lui eu. Ar, ai, dahmare, mi s-a dat mie de vis. Mizani am așteptat și o lume să ahodi. Ara, plan de creare, evitoro, mizani chiar are, e să ne lasă garcovi, ți-a dili. Sicheti ce-a dat mie. Ce-a dat Nu, la uite, nu merge că e tilia, că e ora. Merge iar, nu merge ce-a dat mie. Ce-a zis, nu, dar ara mi-a dat ce-a dat. Hoda, nu, unde zevit, nu, e se ca... Ne mai zgoniero, poate schelit, Ragați ne-a dat și ceva, i se are rogul să facem proiecte. Mă gândeam, sunt mi-a fost are, iar am și mă pune de bășe, muza să vedeți acum, doar le berzi de bine. Ragați momente și ragați momente și poate că znov da am sulis pe el vas de la dar cine. Dar tam, mistic o să prezentă să eclesiz mama mi-a smeșit rogul. Exact, da, uite. Ai zis, Nu, e ca un antegrez arar, e ca un marcis de satis, reestri arar, fotul e biscuit, oare să fiți bine așa. Deși eu mă rog, sunt și din Lipos, dar are posesia asta, mai ales că cea din Sudan, mai ales că cea din Sudan. Adevăr, hai să am să cauți, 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 Cați gagebit, veri cum tladi se te cristiani, cum masul nu ușa și ții cu dați și bine. Medidi, medidi, mă crom asa ce ai tu, ala, dragă, să ne goete zbedi ta pauste, zbedi a tot gata. Nu au programul cu tebe autoris, religiu. Hora, uite, ai văzut, erați siberiske, ți-au uitat, mi-i pro, mași gai, uite, aș care are să-ți momente, n-am zis. Rațu pro, midiu, da, siberiske, nu, la final, dacă e de ziua, să mă gubrebu, Rače je pro epilog, sajem Pinals, Pinals. Meoce sa ugoneši, ertetma, uvidesma, kompozitorma, eklesija se dvuma šulma, evraulic, ajme šo bi su to, magram, deda eklesija Ševidja, Gustav Mahler, pripoje se te genijalni kompozitor, taj ga date svoja samu cels, Damtarda, gada garden svoja tata svoja stertme cels, da, masa ako se seti, tra simponija, Mereu simfonia are sorit epilogi, paustis epilogi, se are grundisa da solistemis atuis. Da, pirul natal sa act zalean este mnișnovovani. Ori ați ne zmașe de gândi, pirul are himni, mei ori are sa cutrebe ese epilogi, ai razăț la paracopit. Situa situit, mi vorba germanu text, sfadia, coetes, nu este atât ședevria, mei ori sau cumis simfonia Azrovnebisa, da, culturist, da, poeticist. Pirul dată scuia, pirul e himni, este tradiționul himni. Romelița are locul să latinul variant, ceea ce perzunul variant, ce latinul dată scuia, veni creator spiritus. Anu, modi și mohmed de sulu. Sulu spune de azia sau doare, e zic, ițreba sulu, ți-mi zic, mohmed, dar meriaris, zic, meriaris, ai paustis, epilogii, da, nu, chide, verti, zanie, seriosului, argumente, Paustis să te povestesc gata să cer, gata să cer, gata să am halat Cristian ma, compozitor ma, dar trebuie să se tot mo. Dar nu finaluri coro, romeni țari ne am duilat a este urmesi Cristianului, bala nai gage cu de hotul nu usment, dar le didi să te sati de hotul pentru o studie. Mar finali ar zare, nu zare bisere cu toală cu transfer, memor gata ce. Mă alergați, hei, și eu. Eți ce mai interesant?
ჩანაფიქრის უანგარობა იმდენად დიადია, რომ ეშმაკთან სისხლით მოწერილი, ერგამენტი ეშმაკთან დადებული, ეს ყველაფერი შეთანხმება დაირღვა, გარდა ყველაფერს ერთიანად ხაზი გადაესვა. დაისმენთ ერთი რაღაცა, რომ ამბავი საიდან იწყება, ხო, წმინდა კიპრიანე, რომელიც არის ეკლესიის წმინდანი, ხო? Და მას უკავშირდება, ხო, არ ვიცით ესე იყო თუ არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაგა გადაარჩინა ერთ-ერთი ჭაბუკი, რომელიც მაგიის მეშვეობით ეშმაკ შეეკრა, ну, ვიღაც გოგონდა რა, მაგრამ ну, სულ ერთი ახლა და გოგონი და ცოტა ამშოთროა. ხო? ხო და გადარჩა. ხო და თუ ახლა წმინდა კიპრიანემ გადაარჩინა, რატომ არ შეეძლო, რომელიც გამოეგზავნა თავის ლეგიონები ფაუსტის გადასარჩენად. მაგრამ ისე მეორე, ეს მაინც ფათული ნაწარმოებია, მეგობრებო და ცოტა ესე უნდა შევხედოთ, რა ქვია. Ar megvan să-ți spun, magram, estetica și șerimul la mulți, nu? Tolerantul. Da, კიდევ ერთი კითხვა მაქვს. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ სასწაულში გაუჭირდება შეხვდა მდიდარ ადამიანს, მდიდარს ყველა გაგებით, გასაგებია ინტელექტუალური სიმდიდრე, მატერიალური სიმდიდრე, მაგრამ სულიერი სიმდიდრე, სულიერად მდიდარ ადამიანს უყურებს აღმატებულად, ხო? კი, აი ხო, უღოთ გამე განმარტე რას გულისხმობ სულიერ სიმდიდრეში, ხო? ესე იგი უფრო სწორი იქნება სპირიტუალური სიმდიდრე რო ვიხმაროთ, არა? სულიერება და სპირიტუალობა რო გარმოცხოვოთ მაინც ერთმანეთსაგან. თუმცა არის გარკვეული ნიჭები, რომელიც არც ინტელექტუალურ სფეროში არ თავსდება და არც ფიზიკურში, ხო? ახლა თქვენ გინახავთ ადამიანები, ყარსებობენ ადამიანები, რომელთაც რაღაც გარკვეული ისეთი აი პროფეტული ტიპის და სხვა შორის არის ერთი ეპიზოდი პავლე ماشي საკმაოდ მოციქულთაში რომ პავლე მოციქული ჩადის ეფესოში რომელიც ну ძალიან სამართული ქალაქია და ავტორი ამ საკმაოდ მოციქულის ავტორი ლუკა მახარებელი შენიშნავს რომ ერთი ქალი იყო რომელსაც ბერძნულად ესე და ქართულად ესე არის ანუ პითონის ნიჭი ჰქონდაო ანუ პითონის ნიჭი რა არის? პითია, ანუ წინასწარმეტყველური, ანუ მედიუმის ლელაკაგულია. ხო და რო დაგვინახაო, შენ დაგვიძახაო, რომ უზენაესი ღვთის სახურები მოვიდნენო. და ნუ არ ჩერდებოდა ეს კალი და პავლემ ესე შეხედა და გადიო სულს უთხრა და გავიდა ეს ნიჭი დაგარ გამკალმა და მაგრამ ეს კალი ის იყო რა, ასე ვთქვათ, ბიზნესში იყო ჩართული რა აზრით, რომ ეს იგი ვიღაცა ტიპი იყო, რომელიც მუციღებდა ამისაგან რა. რომ დაინახა, რომ ეს ნიჭი დაიკარგა, ის კი პულის დაიკარგა და მოკლედ ძალიან გვეცაო რა, მოკლედ რა. და ნუ ეს თენი სინაცვლე. ანუ არსებობს, თავისთავად არსებობს ეს ნიჭი, ხო, ეს ნუ ეს მარცხგან არის, მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის შეფერილი იმითი რაღაცა, ასე ვთქვათ, კონკრეტული რელიგიით, ხო? აი ვანგა როგორიც იყო ალბათ. Nu ta vidan, meri ar vizit. Kho? Aia aset raga ce vizia la parak. Ano, ești oară intelectualul. Intelectualul are, magali ta tai, adamian nu sroac logikis, matematikis, an musikis, ara, nici, an raga ce gete vizit. Intelectualul are, zambe vizit sot nar, da grove vizit. Fizicuri are, da ușat, nu e hod, economicuri, fizicuri, am materialul vizit, gav, un bevi koniba, kan raga ce. Kho, da, aia, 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 ასეთ ყველაზე უფრო ალბათ მნიშვნელოვან ნიჭებს არა და ის მომავალ პარსელო ძალიან ცუდი მაგალითი კერძოდ რომელიც ძალიან ესე აქ აღწერილი დაგისახლე და ჩარლზ უილიამსი თქვენ შეკითხვაზე შესანიშნავი მწერალია შვიდი რომანი აქვს აი მისტიკური დეტექტივების ავტორია თუ ტოლკინი აი ფენტეზის წერდა და ლუისი ეს ამას აქვს მისტიკური დეტექტივები ეს შვიდი ძალიან ისეთი ძალიან საინტერესო და სიღრმისეული კარგად, უფრო ძალიან კარგად არის გაწერილი ისეთი აი. ისე კარგად იკითხება. თქვენ კონდა კითხვა. დიახ. თქვენი პირადი აზრი მაინტერესებს და ასევე მისი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, თუნდაც ის ეპიზოდი რომ გავხსნათ, როდესაც ეუბნება რომ ვინმეს გაგიჩენთ, თუმცა არც ერთი წუთი არ დააქციოთ, მაგრამ ძალიან მიგდებით. ეგრეთ წოდებული აურბახის, აურბახის. დიახ, და ტიპოში დავამატებით, რომ თქვენ ესეთ სიმბოლური უფრო არის მეფისტოფელი თუ მართლა ეშმაკი გამოიყენა. აი შეიძლება. ესე იგი, რაც შეეხება აურბახის სარდაფს.
Leipzig-ში. თუ Leipzig-ში წახვალთ, შეგვიძლია ჩავდეთ არის აურბახის ამ კელარს, ხდებიან ესე იგი თვალისჩინივით და იმ ადგილსაც გაჩვენებენ, სადაც ეთხნენ ფაუსტი და ბექსტოფელი. Ეს ნამდვილად არსებობს, ეს სტუდენტური თავშეკეს ადგილი იყო, ეს აურბახის. Ну, რა თქმა უნდა, ეგ ბევრი რაღაცა არის გოეთე ძალიან როგორც ბევრი კარგი მწერალი იყო ძალიან დიდი იუმორით დაჯილდოვებული და რაღაცები უნდა გავიგოთ სწორედ გოეთეს ირონიის ჭრილში. Ეს ერთი. მეორე რაც შეეხება, როგორ უნდა გავიგოთ ესეთი ტიპის ფიგურები, ხო? Უნდა გავიგოთ ჩემი აზრით გენიალური მეცხრე საუკუნის გენიალურის პროტოსიმბოლისტი, ანუ ნეორომანტიკოსი, პოეტის შარლ ბოდლერის სიტყვებიდან გამომდინარე, რომელიც ყველა მიცით გამომდინარე ცნობილი ჰოლივუდის ერთ-ერთი შესანიშნავი ფილმიდან Usual Suspects. Საცოდავი Kevin Spacey-ის Gabriel Byrne-ის ერთ-ერთი Baldwin-ის მონაწილეობით. Kaiser Soze-ის ისტორია მოკლედ, რომელიც არ არსებობს, ხო? ბოლოში რომ რასაკუთრებს Kevin Spacey-ის პერსონაჟი ამ ესეთ ფრაზას. ეს არის ციტატა Baldwin-დან. ეშმაკის ყველაზე დიდი ეშმაკობა არის ის, რომ ყველა დაარწმუნა, რომ ის არ არსებობს. აი ამ წელში უნდა წავიკითხოთ მეგონი დემონოლოგიური ძალების ნებისმიერი გამოჩენა ლიტერატურაში. ჩემი აზრით. დიდი მადლობა, მოთხოვნა ამ მაღალ ამ დაბალ ნოტაზე დავასრულოთ.